Stephen Hawking-ი, დაბადების თარიღი 1942 წელი. ავტორის შესახებ. Stephen William Hawking-ი თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და ცნობილი კოსმოლოგი და თეორეტიკოსი ფიზიკოსია. დაიბადა ინგლისის ქალაქ ოქსფორდში 1942 წლის 8 იანვარს ინტელექტუალურ ოჯახში. Hawking-ის მამა ექიმი იყო, დედა ლიბერალური პარტიის აქტივისტი. Saint Albans-ის სკოლის დამთავრების შემდეგ სწავლა მამის მსგავსად ოქსფორდის საუნივერსიტეტო კოლეჯში განაგრძო. თუმცა მამის სურვილის მიუხედავად და მისგან განსხვავებით, მედიცინის ნაცვლად მათემატიკის შესწავლა გადაწყვიტა. რადგან საუნივერსიტეტო კოლეჯში მათემატიკური განათლების მიღება შეუძლებელი იყო, იგი ფიზიკით დაინტერესდა. სამი წლის შემდეგ მან მიიღო ბაკალავრის ხარისხი საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში. ამის შემდგომ, ვინაიდან ამ დროისთვის ოქსფორდში მსგავსი გამოკვლევებით არავინ იყო დაკავებული, ჰოუკინგი კოსმოლოგიის შესასწავლად კემბრიჯში გადავიდა. კემბრიჯში მას ფილოსოფიის დოქტორის ხარისხი მიენიჭა და 1968 წელს მიიღო პროფესორის ადგილი კემბრიჯის ასტრონომიის ინსტიტუტში. 1973 წელს იგი გადავიდა კემბრიჯის უნივერსიტეტის გამოყენებითი მათემატიკისა და თეორიული ფიზიკის ფაკულტეტზე. 1979 წელს კი ლუკასის მათემატიკის პროფესორის პოსტი დაიკავა. ეს თანამდებობა კემბრიჯის უნივერსიტეტში 1679 წელს შემოიღო ღირსმა სერ ჰენრი ლუკასმა და 300 წლის წინ იგი სერ ისააკ ნიუტონს ეჭირა. ჰოუკინგის მიერ განხორციელებული კვლევები ფიზიკის, ასტრონომიისა და კოსმოლოგიის სფეროში ფასდაუდებელია. მისი სამეცნიერო მოღვაწეობა ძირითადად მიმართულია დიდი აფეთქების ფიზიკური საფუძვლების ახსნასა და შავი ხვრელების შიგნით სივრცისა და დროის მნიშვნელოვანი დეფორმაციის გამოკვლევისკენ. როჯერ პენროუსთან ერთად მან დაასკვნა, რომ აინშტაინის ფარდობითობის ზოგადი თეორიის მიხედვით დრო და სივრცე შეიქმნა დიდი აფეთქების დროს. ამ შედეგებმა მოითხოვა ფარდობითობის თეორიისა და კვანტური მექანიკის სინთეზი. ჰოუკინგი იმედოვნებს, რომ ფიზიკის ამ ორი დიდი თეორიის გაერთიანებით შესაძლებელი იქნება განხორციელდეს 20 საუკუნის ფიზიკოსთა მისწრაფება, შეიქმნას ბუნების ძალთა დიდი გაერთიანების თეორია. Stephen Hawking-ის პუბლიკაციებს შორის არის ცნობილი სამეცნიერო შრომები: დროისა და სივრცის მსხვილ მასშტაბური სტრუქტურა, ფარდობითობის ზოგადი თეორია, აინშტაინის 100 წლის თავისადმი მიძღვნილი მიმოხილვა, გრავიტაციის 300 წელი, ხოლო მისი წიგნები დროის მოკლე ისტორია, შავი ხვრელები, ახალგაზრდა სამყარო და სხვა ნარკვევები ნამდვილ ბესტსელერებად იქცა. პროფესორი ჰოუკინგი არის 12 საპატიო სამეცნიერო წოდების მფლობელი, მრავალი პრემიის, მათ შორის 1998 წლის ნობელის პრემიის ლაურეატი, მედლებისა და ორდენების კავალერი, დიდი ბრიტანეთის სამეფო სამეცნიერო საზოგადოებისა და ამერიკის შეერთებული შტატების მეცნიერებათა ნაციონალური აკადემიის წევრი. ჰოუკინგს ჰყავს 3 შვილი და 1 შვილიშვილი, დაქორწინებული იყო ორჯერ. წარმატებული მეცნიერის ამ ერთი შეხედვით ჩვეულებრივი ბიოგრაფიას აკლია მნიშვნელოვანი დეტალი. 21 წლის ასაკში მას ლუგერიგის დაავადება, ანუ გვერდითი ამიოტროფული სკლეროზი დაუდგინდა, მძიმე განუკურნებელი ნევროლოგიური დაავადება, რომელიც ნერვკუნთოვანი სისტემის დაზიანების გამო ადამიანს თანდათანობით უკარგავს მოძრაობის უნარს და მას სრულიად უმწეოს ხდის. კემბრიჯის უნივერსიტეტის 30 წლის ახალგაზრდა პროფესორი უკვე ინვალიდის სავარძელს იყო მიჯაჭვული. 1985 წლიდან მას დაკარგული აქვს მეტყველების უნარი. შეუძლია მხოლოდ მარჯვენა ხელის თითების მოძრაობა, რომლითაც იგი მართავს სპეციალურ კომპიუტერს. თანამედროვე ტექნიკის, კომპიუტერისა და სპეციალური ხმის სინთეზატორის დახმარებით პროფესორი ჰოუკინგი დღემდე აქტიურ სამეცნიერო მოღვაწეობას ეწევა. აქვეყნებს შრომებს, წერს საინტერესო წიგნებს, მოგზაურობს და კითხულობს საჯარო ლექციებს, რომლებზეც აკეთებს ფანტასტიკურ პროგნოზებს კაცობრიობის მომავლისა და მეცნიერების განვითარების შესახებ. ჰოუკინგი თვლის: ჩემი მიზანი მარტივია, სრულად შევიცნო სამყარო, რატომ არის ის ისეთი, როგორიც არის და რატომ არსებობს საერთოდ. დროის მოკლე ისტორია. დიდი აფეთქებიდან შავ ხვრელებამდე. თავი პირველი. ჩვენი წარმოდგენა სამყაროს შესახებ. ერთხელ ერთი ცნობილი მეცნიერი ზოგიერთი ამბობს, რომ ეს ბერტრან რასელი იყო, ატარებდა ლექციას ასტრონომიაში. იგი ყვებოდა, როგორ ბრუნავს დედამიწა მზის გარშემო და თავის მხრივ მზე ჩვენი გალაქტიკის სახელით ცნობილ ვარსკვლავთა უზარმაზარი კრებულის ცენტრის გარშემო. ლექციის ბოლოს ოთახის ბოლოს მჯდარი პატარა მოხუცი ქალბატონი ადგა და თქვა: რასაც თქვენ ბრძანებთ, სრული სისულელია. სინამდვილეში სამყარო ბრტყელი დისკია, რომელიც გიგანტური კუს ზურგზე დგას. მეცნიერმა დამცინავად გაიღიმა და იკითხა: კუ რაღაზე დგას? თქვენ ძალიან ჭკვიანი ხართ, ახალგაზრდაო, ძალიან ჭკვიანი, უპასუხა მოხუცმა ქალბატონმა: მის ქვევით ბოლომდე სულ კუებია. ადამიანთა უმრავლესობა ჩათვლის კუების უსასრულო კოშკს სასაცილოდ, მაგრამ რატომ გონია, რომ ჩვენ ამაზე უფრო მეტი ვიცით? რა ვიცით სამყაროს შესახებ და როგორ ვიცით ეს? საიდან მოვიდა სამყარო და სად მიდის იგი? აქვს სამყაროს დასაწყისი და თუ ასეა, რა მოხდა იქამდე? როგორია დროის ბუნება? დასრულდება იგი როდესმე?
თანამედროვე გარღვევა ფიზიკაში ფანტასტიკური ახალი ტექნოლოგიების ხარჯზე შესაძლებელს ხდის მოვიფიქროთ პასუხების ზოგიერთ ზემოდასმულ საკითხზე. დროის რაღაც პერიოდში ეს პასუხები შეიძლება ჭეშმარიტად მოგვეჩვენოს, როგორც დედამიწის ბრუნვა მზის გარშემო, ან სასაცილოდ, როგორც კუების კოშკი. მხოლოდ დრო გასცემს პასუხს ამ საკითხებს. ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვით 340 წელს ბერძენმა ფილოსოფოსმა არისტოტელემ თავის წიგნში ზეცაზე შეძლო წამოეყენებინა ორი კარგი არგუმენტი იმის დასამტკიცებლად, რომ დედამიწა მრგვალისფეროა და არა ბრტყელი დისკი. ჯერ ერთი მან გააცნობიერა, რომ მთვარის დაბნელება გამოწვეულია დედამიწის გავლით მზესა და მთვარეს შორის. დედამიწის ჩრდილი მთვარეზე ყოველთვის მრგვალია, რას მართალია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ დედამიწა სფერულია. დედამიწა ბრტყელი დისკი რომ იყოს, მისი ჩრდილი წაგრძელებული და ელიფსური იქნებოდა. იმ შემთხვევების გარდა დაბნელება რომ ხდებოდეს მხოლოდ იმ დროს, როდესაც მზე ზუსტად დისკის ცენტრის ზევით არის. მეორე, ბერძნებმა თავისი მეზღვაურებისგან იცოდნენ, რომ პოლარული ვარსკვლავი უფრო დაბლა ჩანს სამხრეთში, ვიდრე ჩრდილოეთში. ეგვიპტეში და საბერძნეთში პოლარული ვარსკვლავის მდებარეობის განსხვავების დახმარებით არისტოტელემ გამოთვალა, რომ მანძილი დედამიწის გარშემო შეადგენს 400,000 სტადიას. დღეს არ ვიცით რა სიგრძისაა სტადია, მაგრამ ის დაახლოებით 200 იარდი უნდა იყოს, რაც არისტოტელეს შეფასებისათვის თანამედროვე რიცხვთან შედარებით ორჯერ უფრო დიდ რიცხვს იძლევა. ბერძნებს მესამე არგუმენტიც ჰქონდათ იმისა, რომ მიწა მრგვალია. ნაპირისკენ მომავალი გემის აფრა გამოჩნდება ხოლმე პირველად, ხოლო შემდეგ გემის კორპუსი. არისტოტელე ფიქრობდა, რომ მიწა უძრავია და მზე, მთვარე, პლანეტები და ვარსკვლავები მოძრაობენ წრიულად მის გარშემო. მას ამისი სჯეროდა მისტიკური მოსაზრებიდან, რომლის მიხედვით დედამიწა სამყაროს ცენტრია, ხოლო წრიული მოძრაობა ყველაზე სრულყოფილია. ეს იდეა ჩვენს წელთაღრიცხვამდე მეორე საუკუნეში პროტელემ გადაამუშავა სრულ კოსმოლოგიურ მოდელში. მოდელის მიხედვით დედამიწა იმყოფება ცენტრში გარემოცული 8 სფეროთი, რომელთაც გადააქვთ მთვარე, მზე, ვარსკვლავები და იმ დროს ცნობილი 5 პლანეტა: მერკური, ვენერა, მარსი, იუპიტერი და სატურნი. პლანეტები თავის მხრივ მოძრაობენ მათ შესაბამის სფეროებთან დაკავშირებულ მცირე წრეებზე, რაც საჭირო იყო მათი ცაზე საკმაოდ დახლართული მოძრაობის აღსაწერად. გარე სფეროზე განლაგებულია ეგრეთ წოდებული ფიქსირებული ვარსკვლავები, რომლებიც ყოველთვის ერთსა და იმავე პოზიციაში იმყოფებიან ერთმანეთის მიმართ, მაგრამ მერვე სფეროსთან ერთად ბრუნავენ დედამიწის გარშემო. არავინ ლაპარაკობდა იმაზე, რა იმყოფებოდა ამ სფეროს გარეთ, მაგრამ ცხადია, ეს არ იყო სამყაროს ის ნაწილი, რომელსაც ადამიანი აკვირდებოდა. პტოლემეს მოდელი წარმოადგენს ციური სხეულების ადგილმდებარეობის წინასწარმეტყველებისათვის შექმნილ რაციონალურ, ზუსტ სისტემას. ამ მდებარეობების ზუსტი განსაზღვრისათვის პტოლემეს მოუხდა იმის დაშვება, რომ ზოგჯერ მთვარის ტრაექტორიაზე მოძრაობისას იგი ორჯერ უფრო ახლო მანძილზე უახლოვდება დედამიწას, ვიდრე სხვა დროს იმყოფება. ეს კი ნიშნავს, რომ მთვარე ზოგჯერ უფრო დიდი უნდა ჩანდეს, ვიდრე სხვა დროს. პტოლემემ იცოდა ეს ნაკლი, მაგრამ ამისდა მიუხედავად, მისი მოდელი იყო ზოგადად, მაგრამ არასაყოველთაოდ მიღებული. იგი აღიარებული იყო ქრისტიანული ეკლესიის მიერ, როგორც ბიბლიასთან შესაბამისი სამყაროს სურათი, რადგან მასში საკმაო ადგილი რჩებოდა ბოლო სფეროს გარეთ სამოთხისა და ჯოჯოხეთისათვის. უფრო მარტივი მოდელი 1514 წელს შემოიღო პოლონელმა მღვდელმა ნიკოლას კოპერნიკმა. მისი იდეით უძრავი მზე მოთავსებულია ცენტრში და დედამიწა და პლანეტები მოძრაობენ წრიულ ორბიტებზე მზის გარშემო. დაახლოებით ერთი საუკუნე გახდა საჭირო, სანამ ამ იდეას სერიოზულად მიიღებდნენ. ეს მაშინ მოხდა, როცა ორმა ასტრონომმა, გერმანელმა იოჰანეს კეპლერმა და იტალიელმა გალილეო გალილეიმ დაიწყეს კოპერნიკის თეორიის სახალხო მხარდაჭერა, მიუხედავად იმისა, რომ თეორიით განსაზღვრული ორბიტები მაინც და მაინც არ ემთხვეოდნენ დაკვირვებულ ორბიტებს. სასიკვდილო დარტყმა არისტოტელე პტოლემეს თეორიაზე განხორციელდა 1609 წელს. სწორედ ამ წელს გალილეომ დაიწყო ღამის ცაზე დაკვირვება ტელესკოპით, რომელიც ახლად გამოგონილი იყო. როდესაც ტელესკოპით პლანეტა იუპიტერს აკვირდებოდა, გალილეიმ აღმოაჩინა, რომ პლანეტის გარშემო ბრუნავს რამდენიმე პატარა თანამგზავრი ან მთვარე. ეს ნიშნავდა, რომ ყველაფერი არ ბრუნავს დედამიწის გარშემო, როგორც ამას არისტოტელე და პტოლემე ფიქრობდნენ. ამავე დროს იოჰანეს კეპლერმა გააუმჯობესა კოპერნიკის თეორია. მან ჩათვალა, რომ პლანეტები წრიულ ორბიტებზე კი არ მოძრაობენ, არამედ ელიფსურზე. ამ მოსაზრებამ საბოლოოდ დააკმაყოფილა დაკვირვების შედეგები. კეპლერი თვლიდა, რომ ელიფსური ორბიტები მხოლოდ მოხერხებული ჰიპოთეზაა და ამასთან საკმაოდ წინააღმდეგობრივი, რადგან ელიფსები ცხადია ნაკლებად სრულყოფილია წრეებთან შედარებით. მისთვის მოულოდნელი აღმოჩენა, რომ ელიფსური ორბიტები აკმაყოფილებენ დაკვირვების შედეგებს, კეპლერმა ვერ შეულთანხმა თავის იდეას პლანეტების მზის გარშემო მაგნიტური ძალის გავლენით ბრუნვის შესახებ.
ნათელი ამ საკითხს მოეფინა უფრო გვიან 1687 წელს, როდესაც სერ ისააკ ნიუტონმა გამოაქვეყნა თავისი ნატურფილოსოფიის მათემატიკური პრინციპები, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაშრომი ფიზიკაში ოდესმე გამოქვეყნებული შრომებიდან. მაშინ ნიუტონმა არამარტო შექმნა თეორია იმის შესახებ, როგორ მოძრაობენ სხეულების სივრცესა და დროში, არამედ გამოიგონა აგრეთვე რთული მათემატიკა საჭირო ამ მოძრაობის ანალიზისათვის. დამატებით, ნიუტონმა ჩამოაყალიბა უნივერსალური გრავიტაციის კანონი, რომლის მიხედვითაც ყოველი სხეული სამყაროში იზიდავს თავისკენ ყველა სხვა სხეულს და ეს მიზიდვა მით უფრო ძლიერია, რაც უფრო მასიურია სხეული და რაც უფრო ახლოს არიან ეს სხეულები ერთმანეთთან. ეს იგივე ძალაა, რომელიც აიძულებს სხეულებს დავარდნენ მიწაზე. ნიუტონი უფრო შორს წავიდა და აჩვენა, რომ მისი თეორიის შესაბამისად გრავიტაცია აიძულებს მთვარეს იმოძრაოს ელიფსურ ორბიტაზე დედამიწის გარშემო და აიძულებს დედამიწასა და პლანეტებს იმოძრაონ ელიფსურ ორბიტებზე მზის გარშემო. კოპერნიკის მოდელმა ბოლო მოუღო პტოლემეს ციურ სფეროებს და მათთან ერთად იდეას, რომ სამყაროს აქვს ბუნებრივი საზღვარი. რადგან ფიქსირებული ვარსკვლავები არ იცვლიან თავის ურთიერთმდებარეობას და მხოლოდ ბრუნავენ დედამიწის ირგვლივ, რაც გამოწვეულია დედამიწის ბრუნვით თავისი ღერძის გარშემო, ბუნებრივია ჩავთვალოთ, რომ ფიქსირებული ვარსკვლავები მზის მაგვარი ობიექტებია უზარმაზარი მანძილებით დაშორებული ჩვენგან. ნიუტონმა გააცნობიერა, რომ მისი თეორიის შესაბამისად ვარსკვლავებმა უნდა მიიზიდონ ერთმანეთი, ამიტომ ისინი არ უნდა იყვნენ უძრავი. ხომ არ ვარდებიან ისინი ყველანი ერთ წერტილში? 1691 წელს, იმ დროის კიდევ ერთი წამყვანი მოაზროვნის, რიჩარდ რენტლისადმი მიწერილ წერილში, ნიუტონი ამტკიცებდა, რომ ეს შეიძლება მოხდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ არსებობს სასრულო რაოდენობის ვარსკვლავები, განაწილებული სივრცის სასრულო არეში. მისი მსჯელობის მიხედვით, თუ მეორე მხრივ არსებობს უსასრულო რაოდენობის ვარსკვლავები, ცოტა თუ ბევრად ერთგვაროვნად განაწილებული უსასრულო სივრცეში, ეს არ მოხდება, რადგან მაშინ არ იარსებებს რაიმე ცენტრალური წერტილი, რომელზედაც ისინი დაეცემიან. ეს არგუმენტი იმ ხაფანგის მაგალითია, რომელშიც შეიძლება მოხდეს ადამიანი უსასრულობაზე ლაპარაკისას. მართლაც უსასრულო სამყაროში ყველა წერტილი შეიძლება ცენტრად ჩაითვალოს, რადგან ყოველ წერტილს ყველა მხრიდან უსასრულო რაოდენობის ვარსკვლავი არტყია გარს. სწორი მიახლოება მოგვიანებით გაკეთდა და იგი იმაში მდგომარეობს, რომ განხილვა დავიწყოთ სასრული სიტუაციით, რომელშიც ვარსკვლავები ერთმანეთს ეცემიან. ამის შემდეგ დავსვათ შეკითხვა, როგორ შეიძლება მდგომარეობა, თუ ამ არის გარეთ დაახლოებით ერთგვაროვნად კიდევ დავამატებთ ვარსკვლავებს. ნიუტონის კანონის ზალით, დამატებითი ვარსკვლავები საშუალოდ არავითარ გავლენას არ მოახდენს საწყის სიმრავლეზე, ასე რომ ვარსკვლავები ისევ დაეცემიან ერთმანეთს. ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი რაოდენობის ვარსკვლავების დამატება, მაგრამ ეს არაფერს შეცვლის და ისინი ყოველთვის დაეცემიან ერთმანეთს, ანუ მოახდენენ კოლაფსს. ამგვარად უკვე ვიცით, რომ შეუძლებელია სამყაროს უსასრულო სტატიკური მოდელის არსებობა, რომელშიც გრავიტაცია ყოველთვის მიზიდულობის ხასიათისაა. ჩვენი აზროვნების საინტერესო დამახასიათებელი თვისებაა, რომ მეოცე საუკუნემდე არავის მოსვლია თავში აზრი იმის შესახებ, რომ სამყარო შეიძლება ფართოვდებოდეს ან იკუმშებოდეს. ყოველთვის ითვლებოდა, რომ სამყარო მუდამ არსებობს უცვლელ მდგომარეობაში, ან რომ იგი შეიქმნა სასრულო დროის წარსულში ისეთი სახით, როგორც ჩვენ ახლა ვაკურდებით მას. ნაწილობრივ ეს გამოწვეულია ადამიანთა მისწრაფებით დაიჯერონ ღვთაებრივი სიმართლე, ისევე როგორც კომფორტულია ფიქრი იმაზე, რომ ჩვენი დაბერებისა და სიკვდილის მიუხედავად სამყარო იქნება მუდმივი და შეუცვლელი. იმათაც კი, ვისაც ჯეროდა, რომ გამომდინარე ნიუტონის გრავიტაციის თეორიიდან სამყარო არ შეიძლება იყოს სტატიკური, ვერ წარმოედგინათ, რომ სამყარო შეიძლება ფართოვდებოდეს. ამის სანაცვლოდ ისინი ცდილობდნენ თეორიის გაუმჯობესებას გამზიდავი გრავიტაციული ძალის შემოყვანით ძალიან დიდ მანძილებზე. ეს დაშვება დიდ გავლენას არ ახდენდა პლანეტების მოძრაობაზე, სამაგიეროდ ეს იძლეოდა საშუალებას სასრული რაოდენობის ვარსკვლავი წონასწორობაში დარჩენილიყო. ახლო მდებარე ვარსკვლავების მიზიდვა წონასწორდებოდა განზიდვის ძალით შორს მდებარე ვარსკვლავებიდან. ამის მიუხედავად ჩვენ გვჯერა, რომ ეს წონასწორობა არასტაბილური იქნება. მართლაც, თუ ვარსკვლავები რაღაც არეში ოდნავ მაინც დაუახლოვდებიან ერთმანეთს, მიზიდვის ძალები მათ შორის გაძლიერდება და გადააჭარბებს განზიდვის ძალებს, ასე რომ ვარსკვლავები გააგრძელებენ ვარდნას ერთმანეთზე. მეორე მხრივ, თუ ვარსკვლავები ოდნავ მაინც დაშორდებიან ერთმანეთს, განზიდვის ძალები გადააჭარბებენ მიზიდვისას და ვარსკვლავები სულ უფრო და უფრო დაშორდებიან ერთმანეთს. მეორე არგუმენტი უსასრულო სტატიკური სამყაროს წინააღმდეგ საერთოდ მიეწერება გერმანელ ფილოსოფოს ჰაინრიხ ოლბერს, რომელიც წერდა ამ თეორიის შესახებ 1823 წელს. ფაქტობრივად ნიუტონის ბევრი თანამედროვე აყენებდა ამ საკითხს და ოლბერსის ნაშრომი პირველიც კი არისო მათ შორის, რომელიც შეიცავდა საიმედო არგუმენტებს სტატიკური სამყაროს წინააღმდეგ. უბრალოდ ის პირველი იყო, რომელსაც მიექცა საყოველთაო ყურადღება.
სიძნელე იმაში მდგომარეობს, რომ უსასრულო სტატიკურ სამყაროში მხედველობის თითქმის ყოველი ხაზი მთავრდება ვარსკვლავის ზედაპირით. ამიტომ მოსალოდნელია, რომ მთელი ცა ღამითაც ისეთივე კაშკაშა იყოს, როგორც მზე. ოლბერსის კონტრარგუმენტი იყო, რომ სინათლე შორეული ვარსკვლავებიდან დაჩრდილულია კოსმოსში გაბნეული უხილავი მატერიის შთანთქმის გამო. მაგრამ თუ ეს ასეა, მატერია საბოლოოდ გახურდება ვარსკვლავის სიკაშკაშემდე. ერთადერთი გზა თავიდან ავიცილოთ დასკვნა, რომ ღამით მთელი ცა უნდა ისეთივე კაშკაშა იყოს, როგორც მზის ზედაპირი იქნებოდა დაშვება, რომ ვარსკვლავები ყოველთვის კი არანათებდნენ, არამედ ჩაერთნენ წარსულის რაღაც მომენტში. ამ შემთხვევაში მშთანთქმელი მატერია შეიძლება არ გადახურებულიყო, რადგან სინათლეს შორეული ვარსკვლავებიდან ჯერაც არ მოუღწევია ჩვენამდე. ამას კი მივყავართ კითხვამდე, რამ ჩართო ვარსკვლავები პირველად? სამყაროს შექმნის საკითხის შესახებ ამაზე გაცილებით უფრო ადრე მსჯელობდნენ. რიგი ადრინდელი კოსმოლოგიისა და ებრაულ ქრისტიანულ მუსლიმანური ტრადიციის თანახმად, სამყარო შეიქმნა წარსულის არც თუ ისე შორეულ მომენტში. ასეთი დასაწყისის დამადასტურებელი ერთ-ერთი არგუმენტი იყო იმის შეგრძნება, რომ სამყაროს არსებობის ასახსნელად აუცილებლად უნდა იყოს პირველი მიზეზი. მეორე არგუმენტი წამოაყენა წმინდა ავგუსტინემ თავის წიგნში „ღმერთის ქალაქი“. მან აღნიშნა, რომ ცივილიზაცია პროგრესს განიცდის და ჩვენ გვახსოვს, ვინ იყო მორიგი პროგრესული ნაბიჯის ამ ტექნიკური გამოგონების ავტორი. ამგვარად შეუძლებელია, რომ ადამიანი და ასევე ალბათ სამყაროც დიდი ხანია არ არსებობდნენ. წმინდა ავგუსტინემ სამყაროს დასაწყისად ჩათვალა 5000 წელი ახალ ერამდე. არისტოტელესა და სხვა ბერძენ ფილოსოფოსებს მეორე მხრივ არ მოსწონდათ შექმნის იდეა, რადგან ასეთი დასაწყისი ღვთაებრივ ჩარევას უნდა გამოეწვია. ამიტომ მათ სჯეროდათ, რომ ადამიანთა მოდგმა მსოფლიოში არსებობდა და იარსებებს ყოველთვის. ძველი ფილოსოფოსები განიხილავდნენ ზემოთ აღწერილი პროგრესის საკითხს და ამბობდნენ, რომ პერიოდული წყალდიდობები ან სხვა უბედურებები დროდადრო აბრუნებდნენ ადამიანთა მოდგმას ცივილიზაციის დასაწყისისაკენ. სამყაროს დროში დასაწყისისა და სამყაროს შემოსაზღვრულობის საკითხი მოგვიანებით ინტენსიურად შეისწავლებოდა ფილოსოფოს იმანუელ კანტის მიერ მონუმენტურ წიგნში „წმინდა გონების კრიტიკა“, რომელიც გამოქვეყნდა 1791 წელს. მან ამ კითხვებს „წმინდა გონების ანტინომები“ უწოდა, რადგან გრძნობდა, რომ თეზის „სამყაროს ჰქონდა დასაწყისი“ და ანტითეზის „იგი მუდამ არსებობდა“ ერთნაირად დამაჯერებელი ხელოვნური არგუმენტები ჰქონდა. თეზისის დასამტკიცებლად მას ასეთი არგუმენტი მოჰყავდა: თუ სამყაროს არ ჰქონდა დასაწყისი, ყოველი მოვლენის წინ უსასრულო დიდი დროის მონაკვეთი უნდა ყოფილიყო, რაც მას უაზრობად მიაჩნდა. ანტითეზისის დასამტკიცებლად კი მას ასეთი არგუმენტი მოჰყავდა: თუ სამყაროს ჰქონდა დასაწყისი, მაშინ მის დასაწყისამდე უნდა ყოფილიყო დროის უსასრულო დიდი პერიოდი და ამგვარად გაუგებარი იყო, რატომ დაიწყო სამყარო ერთ გარკვეულ მომენტში. ფაქტობრივად მისი არგუმენტები თეზისის და ანტითეზისის დასამტკიცებლად ერთი და იგივე იყო. ორივე ეყრდნობა გამოუთქმელ დაშვებას, რომ დრო უსასრულოდ არსებობდა იმის მიუხედავად, არსებობდა თუ არა სამყარო მუდამ. როგორც ვნახავთ ქვევით, დროის ცნებას აზრი არ აქვს სამყაროს დასაწყისამდე. ეს პირველად წმინდა ავგუსტინემ აღნიშნა. როცა იკითხეს, რა საკეთებდა ღმერთის სამყაროს შექმნამდე, წმინდა ავგუსტინემ კი არ უპასუხა: იგი ამზადებდა ჯოჯოხეთს იმათთვის, ვინც ასეთ კითხვებს სვამსო, არამედ თქვა, რომ დრო ღმერთის მიერ შექმნილი სამყაროს დამახასიათებელი თვისებაა და რომ დრო არ არსებობდა სამყაროს შექმნამდე. იმ დროს, როცა ადამიანთა უმეტესობას სჯეროდა არსებითად სტატიკური და უცვლელი სამყაროსი, კითხვას ჰქონდა თუ არა სამყაროს დასაწყისი მხოლოდ მეტაფიზიკური ან თეოლოგიური ხასიათი ჰქონდა. შეიძლებოდა ახსნა, რა დაიკვირვებოდა ერთნაირად კარგად თეორიაში, რომელშიც სამყარო მუდამ არსებობს, ან და თეორიაში, რომელშიც სამყაროს დასაბამი მიეცა დროის რაღაც მომენტში ისეთნაირად, რომ იგი დღეს ისეთია, როგორსაც მას ვხედავთ. მაგრამ 1929 წელს ედვინ ჰაბლმა გააკეთა ფუნდამენტური აღმოჩენა, რომ დაშორებული გალაქტიკები დიდი სიჩქარით გარბიან ჩვენგან. ეს ნიშნავს, რომ ობიექტები ადრეულ ხანაში ერთმანეთთან ახლოს იყვნენ. ფაქტობრივად ისე ჩანს, რომ ოდესღაც 10 ან 12 000 მილიონი წლის წინ ისინი ყველანი ზუსტად ერთ ადგილას იყვნენ თავმოყრილნი და შესაბამისად სამყაროს სიმკვრივე უსასრულოდ დიდი იყო. ამ აღმოჩენამ სამყაროს დასაწყისის პრობლემას საბოლოოდ მოაქცია მეცნიერების სფეროში. ჰაბლის დაკვირვება გულისხმობს, რომ რაღაც მომენტში, რომელსაც დიდი აფეთქება ეწოდა, სამყარო უსასრულოდ პატარა იყო და უსასრულოდ დიდი სიმკვრივე ჰქონდა. ამ პირობებში მეცნიერების ყველა კანონი და მათთან ერთად მომავლის წინასწარმეტყველების საშუალება დარღვეული იყო. თუ კი იყო რამე მოვლენა იმაზე ადრე, იგი არ მოქმედებს დღევანდელ დროზე.
შეგვიძლია უგულებელყოთ მათი გავლენა, რადგან მათ არა აქვთ დაკვირვებადი შედეგები. შეიძლება ითქვას, რომ დრო დაიწყო დიდ აფეთქებასთან ერთად იმ აზრით, რომ ადრინდელი დრო უბრალოდ განსაზრული არ იყო. უნდა ხაზი გაესვას, რომ დროის დაწყება სრულებით განსხვავდება იმისგან, რაც აქამდე განიხილებოდა. უცვლელ სამყაროში დროის დასაწყისი არის ის, რაც დადგინდა რაღაცის მიერ სამყაროს გარედან და არ არსებობს დროის დასაწყისის ფიზიკური აუცილებლობა. მეორე მხრივ, თუ სამყარო ფართოვდება, უნდა არსებობდეს ფიზიკური მიზეზი, რატომ უნდა ყოფილიყო დასაწყისი. შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ ღმერთმა შექმნა სამყარო მყისიერად დიდი აფეთქებით, ან შემდგომში და მისცა ასეთი სახე, რომ დღეს მოგვეჩვენოს თითქოს დიდი აფეთქება მოხდა, მაგრამ უაზრობაა ჩავთვალოთ, რომ სამყარო არსებობდა დიდ აფეთქებამდე. განშლადი სამყარო არ გამორიცხავს შემოქმედს, მაგრამ იგი აწესებს ზღვარს იმ დროზე, როცა მან ეს სამუშაო შეასრულა. იმისთვის, რომ ვილაპარაკოთ სამყაროს ბუნებაზე და ვიმსჯელოთ საკითხზე, აქვს თუ არა მას დასაწყისი და დასასრული, უნდა გქონდეთ ნათელი წარმოდგენა, რა არის მეცნიერული თეორია. მე გამოვიყენებ უმარტივეს წარმოდგენას, რომ თეორია მხოლოდ სამყაროს მოდელია ან მისი შეზღუდული ნაწილი და რომ იგი არის წესების კრებული, რომელიც აკავშირებს მოდელის სიდიდეებს ჩატარებულ დაკვირვებებთან. თეორია მხოლოდ ჩვენს გონებაში არსებობს და არა რეალურად. თეორია კარგია, თუ იგი ორ პირობას აკმაყოფილებს. მან კარგად უნდა აღწეროს დაკვირვებათა დიდი კლასი ისეთი მოდელის საფუძველზე, რომელიც მხოლოდ რამდენიმე განუსაზრელ ელემენტს შეიცავს და მან უნდა იწინასწარმეტყველოს მომავალი დაკვირვებების შედეგები. არისტოტელეს თეორია, რომ ყველაფერი ოთხი ელემენტისგან, დედამიწის, ჰაერის, ცეცხლისა და წყლისაგან შედგება, ხარისხობრივად მარტივია, მაგრამ მას არაფერი უწინასწარმეტყველია. მეორე მხრივ, ნიუტონის გრავიტაციის თეორია დაფუძნებული იყო კიდევ უფრო მარტივ საფუძველზე, რომელშიც სხეულები მიიზიდავენ ერთმანეთს ძალით, რომელიც პროპორციულია მასად წოდებული სიდიდეებისა და უკუპროპორციულია მათ შორის მანძილის კვადრატისა. ამის მიუხედავად, მან იწინასწარმეტყველა მზის, მთვარისა და პლანეტების მოძრაობა ძალიან დიდი სიზუსტით. ყველა ფიზიკური თეორია დროებითია, რადგან იგი მხოლოდ ჰიპოთეზაა. შეუძლებელია მისი დამტკიცება. არა აქვს მნიშვნელობა, რამდენჯერ დაემთხვევა რომელიღაც თეორიის შედეგები ექსპერიმენტალურ მონაცემებს. არ არსებობს იმის გარანტია, რომ ოდესღაც რაღაც ექსპერიმენტის შედეგი არ მოაწინააღმდეგობაში თეორიასთან. მეორე მხრივ, შესაძლებელია უარის თქმა თეორიაზე, თუ ერთადერთი ექსპერიმენტი არ დაემთხვევა თეორიის შედეგებს. როგორც მეცნიერების ფილოსოფოსი კარლ პოპერი აღნიშნავდა, კარგი თეორია ხასიათდება იმით, რომ იგი იძლევა წინასწარმეტყველების რიგს, რომელიც პრინციპში შეიძლება იყოს უარყოფილი ან გაყალბებული ექსპერიმენტით. იმ დროის განმავლობაში, სანამ ახალი ექსპერიმენტების შედეგები ემთხვევა თეორიას, იგი ცოცხლობს და ნდობა მის მიმართ სულ უფრო იზრდება. მაგრამ თუ ერთი ახალი ექსპერიმენტი მაინც მოიძებნა, რომელიც ეწინააღმდეგება თეორიას, იგი უნდა უარყოფოთ ან მოვახდინოთ თეორიის მოდიფიკაცია. ეს ის არის, რაც შეიძლება მოხდეს, მაგრამ საბოლოო დასკვნის გამოტანამდე უნდა შევამოწმოთ, რამდენად კომპეტენტურია ექსპერიმენტატორი. პრაქტიკულად ხშირად ხდება, რომ ახალი თეორია იქმნება როგორც წინა თეორიის გავრცობა ან განზოგადოება. მაგალითად, პლანეტა მერკურის ძალიან ზუსტმა დაკვირვებამ აღმოაჩინა განსხვავება მის მოძრაობასა და იმას შორის, რასაც გვაძლევს ნიუტონის თეორია. აინშტაინის ფარდობითობის ზოგადმა თეორიამ მოგცა ნიუტონის თეორიისგან ოდნავ განსხვავებული შედეგი მერკურის მოძრაობისათვის. ფაქტია, რომ აინშტაინის წინასწარმეტყველება უკეთ აკმაყოფილებს დაკვირვების შედეგს ვიდრე ნიუტონისა, რაც შესანიშნავად ასაბუთებს ახალი თეორიის სისწორეს. თუმცა ჩვენ დღემდე ვიყენებთ ნიუტონის თეორიას ყველა პრაქტიკულ შემთხვევაში, რადგან მისი შედეგები უმნიშვნელოდ განსხვავდება ზოგადი რელატივიზმისაგან იმ შემთხვევებში, რომელთანაც ჩვეულებრივ გვაქვს საქმე. მეცნიერების საბოლოო მიზანია ერთი თეორიის შექმნა, რომელიც აღწერს მთელ სამყაროს. ამის მიუხედავად, მეცნიერთა უმეტესობა იყენებს მიახლოებას, რომელიც გულისხმობს პრობლემის ორ ნაწილად გაყოფას. ჯერ ერთი არსებობს კანონები, რომლებიც გვეუბნება, როგორ იცვლება სამყარო დროის მიხედვით. მეორე არის სამყაროს საწყისი მდგომარეობის საკითხი. ზოგიერთს გონია, რომ საჭიროა ყურადღების გამახვილება მხოლოდ პირველ ნაწილზე. მათ მიაჩნიათ, რომ საწყისი მდგომარეობის საკითხი მეტაფიზიკის ან რელიგიის სფეროა. ისინი ამბობენ, რომ ყოვლის შემძლე ღმერთ შეეძლო სამყაროს შექმნა ისეთნაირად, როგორც მოინდომებდა. ეს შეიძლება ასეცაა, მაგრამ ამ შემთხვევაში ღმერთს ასევე შეეძლო მისი განვითარება ნებისმიერი გზით. თუმცა, როგორც ხედავთ, მან არჩია განვითარების რეგულარული გზა გარკვეული კანონების მიხედვით. ამიტომ ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ არსებობს კანონები, რომლებიც მართავენ სამყაროს საწყის მდგომარეობას. აღმოჩნდა, რომ ძალიან ძნელია ისეთი თეორიის გამოგონება, რომელიც სამყაროს ერთიანად აღწერს. ამის მაგალითად ჩვენ ვყოფთ თეორიას ნაწილებად და ვიგონებთ რამდენიმე ნაწილობრივ თეორიას. თითოეული ამ ნაწილობრივი თეორიიდან აღწერს და წინასწარმეტყველებს დაკვირვებათა შეზღუდულ კლასს ისე, რომ უგულებელყოფს სხვა სიდიდეებს ან უბრალოდ წარმოადგენს მათ როგორც რიცხვების კრებულს.
შესაძლებელია, რომ ასეთი მიახლოება არაფრად ვარგა. თუ სამყაროში ყველაფერი დამოკიდებულია რაღაცაზე ფუნდამენტური გზით, შეუძლებელია მიუახლოვდეთ სრულ ამოხსნას პრობლემის ნაწილების დამოუკიდებლად შესწავლის გზით. ამის მიუხედავად ეს ის გზაა, რომლითაც წარსულში ჩვენ წარმატებებს ვახცევდით. ამის მაგალითია ნიუტონის გრავიტაციის თეორია, რომელიც გვეუბნება, რომ გრავიტაციული ძალა ორ სხეულ შორის დამოკიდებულია თითოეულ სხეულთან დაკავშირებულ მხოლოდ ერთ რიცხვზე, მასაზე, და არ არის დამოკიდებული, რისგანაც არის გაკეთებული სხეული. ამიტომ არ გვჭირდება თეორია მზისა და პლანეტების აგებულებისა და შემადგენლობის შესახებ მათი მოძრაობის ორბიტების გამოსათვლელად. დღეს მეცნიერები აღწერენ სამყაროს ორი ბაზისური ნაწილობრივი თეორიის საშუალებით: ფარდობითობის ზოგადი თეორია და კვანტური მექანიკა. ორივე ეს თეორია წარმოადგენს მეოცე საუკუნის პირველი ნახევრის უდიდეს ინტელექტუალურ მიღწევას. ფარდობითობის ზოგადი თეორია აღწერს გრავიტაციის ძალასა და სამყაროს დიდ მასშტაბიან აგებულებას, რაც გულისხმობს ზომებს მხოლოდ რამდენიმე მილიდან 24 ნულით შემდგარ რიცხვამდე, რაც დაკვირვებადი სამყაროს ზომას წარმოადგენს. კვანტური მექანიკა მეორე მხრივ სწავლობს მოვლენებს ძალიან მცირე მანძილებზე, როგორიცაა სანტიმეტრის მემილიონედის მემილიონედი. საუბედუროდ, ეს ორი თეორია არ არის ერთმანეთთან თავსებადი და ამიტომ არც ერთი არ შეიძლება სწორი იყოს. დღევანდელი ფიზიკის ერთ-ერთი მცდელობა და ამ წიგნის ძირითადი თემა არის ამ ორი თეორიის ერთიან, გრავიტაციის კვანტურ თეორიაში გაერთიანება. ჩვენ ჯერ არა გვაქვს ასეთი თეორია და შესაძლებელია დიდი გზა გვაქვს გასავლელი მის შექმნამდე, მაგრამ დღეს უკვე ბევრი ვიცით იმ თვისებების შესახებ, რომლებიც მას უნდა ჰქონდეს. შემდგომ თავებში ჩვენ ვნახავთ, რომ უკვე ბევრი რამ ვიცით იმის შესახებ, რა უნდა იწინასწარმეტყველოს გრავიტაციის კვანტურმა თეორიამ. თუ დავიჯერებთ, რომ სამყარო იმართება განსაზღვრული კანონებით, საბოლოოდ უნდა მოვახდინოთ ნაწილობრივი თეორიების გაერთიანება ერთიან თეორიაში, რომელიც აღწერს ყველაფერს სამყაროში. მაგრამ არსებობს ერთი ფუნდამენტური პარადოქსი ასეთი ერთიანი თეორიის ძიების გზაზე. ზემომოყვანილი თეორიების განხილვისას გულისხმობდი, რომ ჩვენ ვართ რაციონალური არსებანი, რომელთაც შეუძლიათ თავისუფლად თავისი სურვილისამებრ დაუკვირდეთ სამყაროს და გამოვიტანოთ ლოგიკური დასკვნა ამ დაკვირვებიდან. სამართლიანია ვიგულისხმოთ, რომ შესაძლებელია სულ უფრო მიუახლოვდეთ სამყაროს მმართველ კანონებს. და კიდევ, თუ არსებობს სრული გაერთიანების თეორია, იგი შესაძლებელია თვითონ განსაზღვროს ჩვენს ქმედებებს. ესე იგი, თეორიამ თვითონ უნდა განსაზღვროს ჩვენი ძიების შედეგები. თუ ასეა, საიდან ჩანს, რომ დაკვირვებიდან სწორ დასკვნას გამოვიტანთ? ასევე მოსალოდნელი არ არის, რომ იგი მიგვიყვანს მცდარ დასკვნამდე, ან საერთოდ არავითარ დასკვნამდე. ერთადერთი პასუხი, რომელიც შემიძლია გავცი ამ კითხვაზე, არის ბუნებრივი სელექციის დარვინისეული პრინციპი. მისი იდეა იმაში მდგომარეობს, რომ ნებისმიერ თვით განახლებად ორგანიზმთა პოპულაციაში არსებობს ვარიაციები გენეტიკურ მასალასა და აღზრდაში, რომელიც აქვთ ცალკეულ ინდივიდებს. ეს განსხვავებები ნიშნავს, რომ ზოგიერთ ინდივიდს სხვებზე უკეთესად შეუძლიათ გამოიტანოს დასკვნა მის გარემომცველ სამყაროზე და იმოქმედოს შესაბამისად. უფრო ალბათიანია, რომ ეს ინდივიდები გადარჩებიან და გამრავლდებიან და მათი ქცევისა და ფიქრის ნორმები გახდება განმსაზღვრელი. ალბათ მართალი იყო წარსულში გამოთქმული აზრი, რომ ის, რასაც ჩვენ ინტელექტსა და მეცნიერულ აღმოჩენებს ვეძახით, მიღებული გვაქვს იმის შედეგად, რომ კაცობრიობა უპირატესობას აძლევს იმ გზებს, რომლებიც უკეთ არის მორგებული ადამიანთა მოდგმის გადარჩენისათვის. თუმცა ნათელი არ არის, რომ ეს ნამდვილად იძლევა მოდგმის გადარჩენის უპირატესობას, რადგან ჩვენმა მეცნიერულმა აღმოჩენებმა შეიძლება გაგვანადგურონ, და ეს ასეც რომ არ იყოს, სრული გაერთიანების თეორიამ შეიძლება ვერ გამოარჩიოს ჩვენი გადარჩენის შანსი. მიუხედავად ამისა, თუ სამყარო ვითარდება რეგულარული გზით, შეიძლება ველოდოთ, რომ მსჯელობის უნარი, რომელიც მივიღეთ სელექციის შედეგად, გამოგვადგება სრული გაერთიანებული თეორიის ძიებაში და არ მიგვიყვანს მცდარ დასკვნამდე. რადგან ნაწილობრივი თეორიები, რომლებიც ჩვენ უკვე გვაქვს, საკმარისია ყველა განსაკუთრებით ექსტრემალური სიტუაციის ზუსტი წინასწარმეტყველებისათვის, სამყაროს აგებულების საბოლოო თეორიის ძიება რთული უნდა იყოს პრაქტიკული თვალსაზრისით. შესაძლებელია, რომ სრული გაერთიანების თეორიის აღმოჩენა არ იყოს მიმართული ჩვენი მოდგმის გადასარჩენად. მან შესაძლებელია არ ჩვენი ცხოვრების წესი შეცვალოს, მაგრამ ცივილიზაციის დასაწყისიდან ადამიანები არ კმაყოფილდებოდნენ აუხსნელი და გაუგებარი მოვლენების დაკვირვებით. მათ ყოველთვის იზიდავდა სამყაროს განვითარების წესრიგის გარკვევა. დღეს ჩვენ მივისწრაფვით გავიგოთ, რატომ ვართ აქ და საიდან მოვდივართ. კაცობრიობის უღრმესი მისწრაფება ცოდნისკენ ჩვენი დაუსრულებელი კითხვების საკმარისი გამართლებაა, და ჩვენი მიზანი სხვა არაფერია, თუ არა იმ სამყაროს სრული აღწერა, რომელშიც ცხოვრობთ. თავი მეორე. დრო და სივრცე. თანამედროვე წარმოდგენა სხეულთა მოძრაობის შესახებ მომდინარეობს გალილეოს და ნიუტონის შრომებიდან.
მათ ზიადრე ხალხს ჯეროდა არისტოტელესი, რომელიც ამბობდა, რომ სხეულის ბუნებრივი მდგომარეობა არის უძრავად ყოფნა და რომ იგი მოძრაობს მხოლოდ ძალისა ან იმპულსის გავლენით. აქედან გამოდიოდა, რომ მძიმე სხეული უფრო სწრაფად უნდა დავარდნილიყო მიწაზე, ვიდრე მსუბუქი, რადგან მას დედამიწა უფრო ძლიერად იზიდავს თავისკენ. არისტოტელეს ტრადიცია აგრეთვე ამტკიცებდა, რომ შესაძლებელია სამყაროს მართველი ყველა კანონის გამოყვანა მხოლოდ გონების ძალით. სულ არ არის საჭირო მათი შემოწმება დაკვირვებათა საშუალებით. ამიტომ გალილეომდე არავის მოსვლია თავში შეემოწმებინა, მართლაც სხვადასხვა სიჩქარით ვარდებიან დედამიწაზე განსხვავებული წონის სხეულები თუ არა. ამბობენ, რომ გალილეო მაჩვენა არისტოტელეს რწმენის სიყალბე პიზის კოშკიდან სხვადასხვა სიმძიმის სხეულების ჩამოგდებით. ეს ამბავი ნამდვილად არ არის მართალი, მაგრამ გალილეომ რაღაც ანალოგიური გააკეთა. იგი აგორებდა განსხვავებული წონის ბურთებს დახრილ გლუვ ზედაპირზე. სიტუაცია მძიმე სხეულების ვერტიკალურად ვარდნის მსგავსია, რადგან დაკვირვებისათვის გაცილებით მარტივია, რადგან სხეულთა სიჩქარეები ნაკლებია. გალილეოს გაზომებმა აჩვენა, რომ წონისგან დამოუკიდებლად ყველა სხეული ერთნაირი სისწრაფით ზრდის თავის სიჩქარეს. მაგალითად, თუ ბურთს ისე დააგორებთ, რომ იგი ვერტიკალურად 1 მეტრით ვარდება დამრეც ზედაპირზე ყოველი 10 მეტრის გავლისას, მაშინ ბურთის სიჩქარე მოძრაობის პირველ წამის ბოლოს იქნება დაახლოებით 1 მეტრ-წამში, მეორე წამის ბოლოს იგი გახდება 2 მეტრ-წამში და ასე შემდეგ, ბურთის ზონის მიუხედავად. რა თქმა უნდა, ფოლადის სხეული უფრო ჩქარა ჩამოვარდება მიწაზე, ვიდრე ბუმბული, მაგრამ ამის მიზეზი ის არის, რომ ჰაერი ბუმბულს მეტ წინააღმდეგობას უწევს. თუ ორ სხეულს ჩამოვაგდებთ, რომელსაც ჰაერი ერთნაირ წინააღმდეგობას უწევს, მაგალითად, სხვადასხვა წონის ფოლადის ბურთებს, ისინი ერთნაირი სისწრაფით ჩამოვარდებიან. გალილეოს გაზომვები დაუდო ნიუტონმა საფუძვლად თავისი მოძრაობის კანონებს. გალილეოს ექსპერიმენტებში დამრეც ზედაპირზე დაგორებულ სხეულზე ყოველთვის მოქმედებს მუდმივი ძალა, რის შედეგად ბურთი მუდმივად ჩქარდება. ეს აჩვენებს, რომ ძალის მოქმედების შედეგი არის სხეულის სიჩქარის შესვლა და არა მისი მოძრაობაში მოყვანა, როგორც ამას ფიქრობდნენ წინათ. ეს აგრეთვე ნიშნავს, რომ თუ სხეულზე არ მოქმედებს რაიმე ძალა, იგი სწორი ხაზის გასწვრივ იმოძრავებს ერთნაირი სიჩქარით. პირველად ეს იდეა ზუსტად იყო ჩამოყალიბებული 1687 წელს გამოქვეყნებულ ნიუტონის პრინციპია მათემატიკაში და იგი ცნობილია ნიუტონის პირველი კანონის სახით. ის, რაც მოუვა სხეულს მასზე ძალის მოქმედების შედეგად, მოცემულია ნიუტონის მეორე კანონში. იგი ამტკიცებს, რომ სხეული აჩქარდება, ანუ შეიცვლის თავის სიჩქარეს ისეთი სისწრაფით, რომელიც ძალის პროპორციულია. ამასთან აჩქარება მითნაკლებია, რაც დიდია სხეულის მასა. ცნობილი მაგალითია ავტომანქანის შემთხვევა. რაც უფრო ძლიერია ძრავა, მით მეტი აჩქარება ენიჭება მას, მაგრამ უფრო მძიმე მანქანას იგივე ძრავა ნაკლებ აჩქარებას ანიჭებს. ამ კანონების გარდა ნიუტონმა აღმოაჩინა გრავიტაციული ძალის კანონი, რომელიც ამტკიცებს, რომ ყოველი სხეული მიიზიდავს სხვა სხეულს ძალით, რომელიც პროპორციულია თითოეული სხეულის მასისა. ასე, ძალა ორ სხეულს შორის ორმაგდება, თუ ერთ-ერთი სხეულის მასა გაორმაგდება. ეს ბუნებრივია, რადგან ახალი სხეული შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ორი პირველადი მასის მქონე სხეულისგან შედგენილ სხეულად. ყოველი შემადგენელი მიიზიდავს სხეულს საწყისი ძალით. ამგვარად, სრული ძალა ასა და ბეს შორის ორჯერ მეტი იქნება საწყის ძალაზე. და თუ ვთქვათ, ერთ სხეულს გავუორმაგებთ მასას, ხოლო მეორეს გაუსამაგებთ, მაშინ ძალა გახდება 6-ჯერ დიდი. ახლა შესაძლებელია ახსნა, რატომ ვარდება ყველა სხეული ერთნაირი სისწრაფით. ორჯერ დიდი წონის სხეულს დედამიწა ორჯერ დიდი ძალით მიიზიდავს, მაგრამ მას მასაც ორჯერ მეტი აქვს. ნიუტონის მეორე კანონის ძალით ეს ორი ეფექტი ერთმანეთს აბათილებს და ამგვარად აჩქარება ერთნაირი იქნება ყველა შემთხვევაში. ნიუტონის გრავიტაციის კანონი აგრეთვე გვეუბნება, რომ რაც უფრო შორს არიან სხეულები, მით ნაკლებია ძალა. ნიუტონის გრავიტაციის კანონი ამბობს, რომ ვარსკვლავის მიზიდვის ძალა 4-ჯერ ნაკლებია ნახევარმანძილზე მყოფი ანალოგიური ვარსკვლავის მიზიდვასთან შედარებით. ეს კანონი იძლევა დედამიწის, მთვარისა და ვარსკვლავების ორბიტებს დიდი სიზუსტით. კანონის მიხედვით გრავიტაციული მიზიდვის ძალა უფრო ჩქარა რომ ცირდებოდეს, მანძილთან ერთად პლანეტათა ორბიტები აღარ იქნებოდა ელიფტური და ისინი სპირალზე იმოძრავებდნენ მზის გარშემო. უფრო ნელა რომ ცირდებოდეს მანძილის ზრდასთან ერთად, მაშინ დაშორებული ორბიტების მოქმედება უფრო მეტი იქნებოდა დედამიწისაზე. ძირითადი განსხვავება არისტოტელეს იდეებსა და გალილეოსა და ნიუტონის იდეებს შორის იმაში მდგომარეობს, რომ არისტოტელეს ჯეროდა, თითქოს სხეულებს ურჩევნიათ უძრაობის მდგომარეობაში ყოფნა, თუ მათზე ძალა ან იმპულსი არ იმოქმედებს. მაგალითად, მას ჯეროდა, რომ დედამიწა უძრავ მდგომარეობაში იმყოფება.
ნიუტონის კანონიდან კი გამომდინარეობს, რომ არ არსებობს უძრაობის ერთადერთი სტანდარტი. შესაძლებელია თქმა, რომ სხეული უძრავია, ხოლო სხეული მოძრაობს მის მიმართ მუდმივი სიჩქარით. ასევე სამართლიანია თუ ვიტყვით, რომ სხეული უძრავია, ხოლო სხეული მოძრაობს ბეს მიმართ. მაგალითად, თუ არ განვიხილავთ დედამიწის ბრუნვასა და მის მოძრაობას მზის მიმართ ორბიტაზე, შეიძლება თქმა, რომ დედამიწა უძრავია და მატარებელი მოძრაობს ჩრდილოეთით 90 მილისაათში სიჩქარით, ან რომ მატარებელი უძრავია და დედამიწა მოძრაობს სამხრეთით 90 მილისაათში სიჩქარით. თუ ჩავატარებთ ექსპერიმენტს მატარებელში მოძრავ სხეულებთან, ნიუტონის ყველა კანონი დაცული იქნება. მაგალითად, მატარებელში პინგ-პონგის თამაშის დროს შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ ბურთი ისევე ემორჩილება ნიუტონის კანონებს, როგორც ბურთი, რომლითაც თამაშობენ ლიანდაგებზე დადგმულ მაგიდაზე. ამგვარად შეუძლებელია თქმა, რომელი მოძრაობს, დედამიწა თუ მატარებელი. უძრაობის აბსოლუტური სტანდარტის არარსებობა ნიშნავს, რომ შეუძლებელია განუსაზღვროთ, მოხდა თუ არა სხვადასხვა დროს მომხდარი მოვლენები ერთსა და იმავე ადგილზე. მაგალითად, პინგ-პონგის ბურთი მატარებელში დახტის ზევით და ქვევით ისე, რომ ერთი წამის შემდეგ ვარდება იმავე ადგილზე, სადაც იგი მოხვდა ერთი წამით ადრე. ლიანდაგზე მყოფი დამკვირვებლისთვის კი ეს დაცემა 40 მეტრით შორს მოხდება, რადგან მატარებელი ბურთს ორ დაცემას შორის დროში ამ მანძილს გაივლის ლიანდაგზე. აბსოლუტური უძრაობის არარსებობა ამგვარად ნიშნავს, რომ შეუძლებელია განისაზღვროს მოვლენის აბსოლუტური ადგილმდებარეობა სივრცეში, როგორც ეს არისტოტელეს სჯეროდა. მოვლენების ადგილმდებარეობა და მანძილი მათ შორის სხვადასხვანაირი იქნება დამკვირვებლისთვის მატარებელში და მისთვის, ვინც მატარებელს გარედან აკვირდება და არ არსებობს არავითარი მიზეზი უპირატესობა მიეცეს რომელიმე მათგანს. ნიუტონი ძალიან განიცდიდა აბსოლუტური მდგომარეობის ან აბსოლუტური სივრცის ამ ნაკლის გამო, რადგანაც იგი წინააღმდეგობაში მოდიოდა მის იდეასთან აბსოლუტური ღმერთის შესახებ. ფაქტობრივად, მან არ მიიღო აბსოლუტური სივრცის არარსებობა, თუმცა იგი გამომდინარეობდა მისი კანონებიდან. იგი მკაცრად იყო გაკრიტიკებული მისი ირაციონალური რწმენის გამო ბევრი ადამიანის მიერ და განსაკუთრებით ეპისკოპოსი ბერკლის მიერ. ბერკლი იყო ფილოსოფოსი, რომელსაც ჯეროდა, რომ ყველა მატერიალური ობიექტი, ასევე სივრცეს და დროც, არის ილუზია. როდესაც ცნობილ დოქტორ ჯონსონს აზრი ჰკითხეს ბერკლის თეორიის შესახებ, მან შეხვირა: მე ამას უარ ვყოფ, აი ასე, და ფეხსაცმლის წვერი მიარტყა დიდქვას. მაგრამ არისტოტელესაც და ნიუტონსაც ჯეროდათ აბსოლუტური დროის. ესე იგი, მათ ჯეროდათ, რომ შესაძლებელია ცალსახად განისაზღვროს დროის ინტერვალი ორ მოვლენას შორის და რომ ეს დრო ერთნაირი იქნება. ვინც არ უნდა გაზომოს იგი, თუ ცხადია, მათ კარგი საათები ექნებათ. დრო იყო სრულად გამოყოფილი სივრცისაგან და არ იყო მასზე დამოკიდებული. ეს არის ის, რასაც ხალხის უმრავლესობა საღ აზრად თვლის. ამის მიუხედავად, ჩვენ უნდა შევიცვალოთ აზრის სივრცესა და დროზე. თუმცა ჩვენი საღი აზრი კარგად მუშაობს, როდესაც საქმე გვაქვს ვაშლების მსგავს საგნებთან ან ვარსკვლავებთან, რომლებიც შედარებით ნელა მოძრაობენ. იგი აღარ მუშაობს, თუ საქმე გვაქვს საგნებთან, რომლებიც მოძრაობენ სინათლის ან მასთან მიახლოებული სიჩქარეებით. ფაქტი, რომ სინათლე მოძრაობს სასრულო, მაგრამ ძალიან დიდი სიჩქარით, პირველად აღმოაჩინა 1676 წელს დანიელმა ასტრონომმა ოლე კრისტიანსენ რეომერმა. მან აღმოაჩინა, რომ დრო, რომელშიც იუპიტერის მთვარე გაივლის იუპიტერის უკან, ყოველთვის არ არის ერთნაირი, როგორც ეს უნდა იყოს, თუ მთვარე ერთნაირი სისწრაფით უვლის გარს პლანეტას. რადგან დედამიწას და იუპიტერის ბრუნავენ მზის გარშემო, მანძილი მათ შორის იცვლება. რომერმა შენიშნა, რომ რაც უფრო შორს ვართ იუპიტერისგან, იუპიტერის მთვარეთა დაბნელება მით უფრო გვიან ხდება. მისი აზრით ეს გამოწვეულია იმით, რომ სინათლეს მთვარეებიდან მით მეტი დრო სჭირდება ჩვენამდე მოსახსევად, რაც უფრო შორს არიან ისინი ჩვენგან. იუპიტერსა და დედამიწის მანძილებს შორის განსხვავების მისი გაზომვები, რა თქმა უნდა, არ გამოირჩეოდა დიდი სიზუსტით და ამიტომ მის მიერ გაზომილი სინათლის სიჩქარე იყო 140,000 მილი წამში, მაშინ როდესაც თანამედროვე მონაცემებით იგი ტოლია 180,000 მილისა წამში. ამის მიუხედავად, რიომერის მიღწევა მარტო იმაში კი არ მდგომარეობს, რომ მან დაამტკიცა, რომ სინათლის სიჩქარე სასრულია, არამედ გაზომა კიდევაც ეს სიჩქარე და, რაც განსაკუთრებით ხაზგასასმელია, მან ეს გააკეთა 11 წლით ადრე ნიუტონის პრინციპია ათხემატიცას გამოქვეყნებამდე. სინათლის გავრცელების სწორი თეორია არ არსებობდა 1865 წლამდე, სანამ ბრიტანელმა ფიზიკოსმა ჯეიმს კლარკ მაქსველმა არ გააერთიანა ნაწილობრივი თეორიები, რომლებიც აღწერდნენ ელექტრულ და მაგნიტურ ძალებს. მაქსველის განტოლებები წინასწარმეტყველებენ, რომ შესაძლებელია არსებობდეს ტალღების მსგავსი შეშფოთებები კომბინირებულ ელექტრომაგნიტურ ველში და რომ ისინი უნდა მოძრაობდნენ ფიქსირებული სიჩქარეებით, გუბეში ზედაპირული ტალღების მსგავსად.
თუ მათი ტალღის სიგრძე უდრის 1 მეტრს ან მეტს, მათ უწოდებენ რადიოტალღებს. ნაკლები სიგრძის ტალღებს უწოდებენ მიკროტალღებს ან ინფრაწითელს. ხილული სინათლის ტალღის სიგრძე მოთავსებულია სანტიმეტრის 40 მემილიონედსა და 80 მემილიონედს შორის. უფრო მოკლე ტალღის სიგრძეები ცნობილია ულტრაიისფერი ტალღების X-ხივებისა და Y-ხივების სახელწოდებით. მაქსველის თეორიის შესაბამისად, როგორც რადიო, ისე სინათლის ტალღები ერთი და იგივე ფიქსირებული სიჩქარით მოძრაობენ. მაგრამ ნიუტონის თეორია უარყოფს აბსოლუტური უძრაობის იდეას, ამიტომ თუ იგულისხმება, რომ სინათლე ფიქსირებული სიჩქარით მოძრაობს, შეიძლება დაისვას შეკითხვა, რის მიმართ მოძრაობს ფიქსირებული სიჩქარით. ჩაითვალა, რომ არსებობს გარემო სახელწოდებით ეთერი, რომელიც ყველგან არსებობს, ცარიელ სივრცეშიც. სინათლის ტალღები მოძრაობენ მასში, როგორც ბგერა მოძრაობს აერში და მათი სიჩქარე აითვლება ეთერის მიმართ. ეთერის მიმართ განსხვავებული სიჩქარით მოძრავი სხვადასხვა დამკვირვებლის მიერ გაზომილი სინათლის სიჩქარე ერთმანეთს არ დაემთხვევა, მაგრამ სინათლის სიჩქარე ეთერის მიმართ ფიქსირებული იქნება. კერძოდ, რადგან დედამიწა ეთერში მოძრაობს თავის ორბიტაზე მზის გარშემო, სინათლის სიჩქარე გაზომილი დედამიწის მოძრაობის მიმართულებით უნდა იყოს მეტი, ვიდრე სინათლის სიჩქარე გაზომილი მოძრაობის პერპენდიკულარული მიმართულებით. 1887 წელს ალბერტ მაიკელსონმა და ედვარდ მორლიმ კლივლენდის გამოყენებითი მეცნიერების კეი სკოლაში ჩაატარეს ფაქიზი ექსპერიმენტი. მათ შეადარეს სინათლის სიჩქარე დედამიწის მოძრაობის მიმართულებით ამ მოძრაობის პერპენდიკულარულად მოსული სინათლის სიჩქარესთან. მათ გაკვირვებას საზღვარი არ ჰქონდა, როცა აღმოაჩინეს, რომ მიიღეს ზუსტად ერთი და იგივე სიდიდეები. 1887-სა და 1905 წლებს შორის რამდენიმეჯერ სცადეს ძირითადად ჰოლანდიელმა ფიზიკოსმა ჰენდრიკ ლორენცმა აეხსნათ მაიკელსონ-მორლის ექსპერიმენტი. ეს ახსნა გულისხმობდა სხეულთა შეკუმშვასა და დროის შენელებას ეთერში მოძრაობის პროცესში. თუმცა 1905 წელს შვეიცარიის საპატენტო ოფისის იქამდე უცნობმა კლერკმა ალბერტ აინშტაინმა მიუთითა, რომ ეთერის იდეა სულაც არ არის აუცილებელი და საკმარისია აბსოლუტური დროის იდეაზე უარის თქმა. ანალოგიური მითითება გააკეთა ფრანგმა მათემატიკოსმა ანრი პუანკარემ რამდენიმე კვირით გვიან. აინშტაინის არგუმენტები უფრო ახლოს იდგნენ ფიზიკასთან, ვიდრე პუანკარესი, მაგრამ პუანკარეს სახელი მაინც არის მჭიდროდ დაკავშირებული ამ აღმოჩენის მნიშვნელოვან ნაწილთან. ფარდობითობის თეორიის ფუნდამენტური მტკიცებაა, რომ ფიზიკის კანონები ერთნაირი უნდა იყოს ყველა თავისუფლად მოძრავი დამკვირვებლისათვის მათი სიჩქარის მიუხედავად. ეს სამართლიანი იყო ნიუტონის მოძრაობის კანონებისათვის, მაგრამ ახლა იგივე გავრცელდა მაქსველის თეორიისა და სინათლის სიჩქარისთვისაც. სინათლის სიჩქარის მნიშვნელობა ერთნაირი უნდა იყოს ყველა დამკვირვებლისთვის მათი მოძრაობის სიჩქარისგან დამოუკიდებლად. ამ მარტივ იდეას რამდენიმე მნიშვნელოვანი შედეგი მოჰყვება. შესაძლებელია ყველაზე ცნობილი მათ შორის არის ექვივალენტობა მასასა და ენერგიას შორის გამოხატული აინშტაინის ცნობილი ფორმულიდან E უდრის mc კვადრატს და კანონი, რომ არც ერთ სხეულს არ შეუძლია მოძრაობა სინათლის სიჩქარეზე სწრაფად. ენერგიისა და მასის ექვივალენტობის გამო ენერგია, რომელიც სხეულს გააჩნია მისი მოძრაობის გამო, ემატება მის მასას. სხვა სიტყვებით, ის მძიმდება სიჩქარის გაზრდასთან ერთად. ეს ეფექტი შესამჩნევია მხოლოდ სინათლის სიჩქარესთან დაახლოებული სიჩქარით მოძრავი სხეულებისათვის. მაგალითად, თუ სხეული მოძრაობს სინათლის სიჩქარის 10% ტოლის სიჩქარით, მისი მასა ნორმალური მასის მხოლოდ 0.5% იზრდება. მაშინ, როდესაც სინათლის სიჩქარის 90% მოძრაობისას სხეულის მასა ნორმალურ მასაზე 2ჯერ მეტი იქნება. სინათლის სიჩქარესთან მიახლოებისას სხეულის მასა უფრო სწრაფად იზრდება და იგი სულ უფრო მეტ ენერგიას მოითხოვს სიჩქარის მოსამატებლად. მას ცხადი არ შეუძლია მიაღწიოს სინათლის სიჩქარეს, რადგან ამ შემთხვევაში მისი მასა უსასრულოდ დიდი გახდება და მას მასისა და ენერგიის ექვივალენტობის გამო ამისათვის დაშირდება უსასრულოდ დიდი ენერგია. ამ მიზეზით რელატივიზმი ყოველთვის ზღუდავს ნებისმიერი ნორმალური ობიექტის მოძრაობას სინათლის სიჩქარით. მხოლოდ სინათლესა და სხვა ტალღებს, რომელთაც არ აქვთ საკუთარი მასა, შეუძლიათ იმოძრაონ სინათლის სიჩქარის ტოლის სიჩქარით. ფარდობითობის თეორიის შესანიშნავი შედეგია, რომ მან მოახდინა სივრცესა და დროზე ჩვენ წარმოდგენებში რევოლუციური გარდატეხის შეტანა. ნიუტონის თეორიაში, თუ სინათლის იმპულსი გაგზავნილია ერთი ადგილიდან მეორეში, სხვადასხვა დამკვირვებლებს შეუძლიათ შეთანხმება ამ მოგზაურობის დროზე, მაგრამ ყოველთვის ვერ შეთანხმდებიან რა მანძილი გაიარა ამ დროს სინათლემ. სინათლის სიჩქარე არის მანძილი გაყოფილი მის გასავლელად საჭირო დროზე. ამიტომ სხვადასხვა დამკვირვებელს უნდა მიეღო სხვადასხვა სიჩქარე სინათლის მოძრაობისათვის.
რელატივიზმში მეორე მხრივ ყველა დამკვირვებელი უნდა შეთანხმდეს, რა სისწრაფით მოძრაობს სინათლე. ისინი ისევე ვერ შეთანხმდებიან სინათლის მიერ გავლილ მანძილზე და ასევე ახლა ისინი ვერ შეთანხმდებიან ამისთვის საჯირო დროზეც. სხვა სიტყვებით, ფარდობითობის თეორიამ ბოლო მოუღო აბსოლუტური დროის იდეას. აღმოჩნდა, რომ თითოეულ დამკვირვებელს დროის საკუთარი საზომი აქვს, რაც დაფიქსირდება მისი საათით და ერთნაირი საათების სხვადასხვა დამკვირვებლის ხელში სხვადასხვა შედეგს აჩვენებს. ყოველ დამკვირვებელს რადარიდან სინათლის ან რადიოტალღის იმპულსის გაგზავნის საშუალებით შეუძლია თქვას, სად და როდის მოხდა ესა თუ ის მოვლენა. იმპულსის გარკვეული ნაწილი აირეკლება ამ მოვლენებიდან და დაბრუნდება უკან. დამკვირვებელს შეუძლია დროის გაზომვა, რომლის განმავლობაშიც იმპულსის ექო დაბრუნდება უკან. მოვლენის დროს უწოდებენ იმ დროის ნახევარს, რომელშიც იმპულსი გაიგზავნა და ანარეკლი იქნა მიღებული უკან. მანძილი მოვლენამდე არის ეს ნახევარი დრო გამრავლებული სინათლის სიჩქარეზე. ეს იდეა ნაჩვენებია მეორე თავის პირველ ნახაზზე, რომელიც წარმოადგენს სივრცე დროის დიაგრამას. აღწერილი პროცედურის გამოყენებით ერთმანეთის მიმართ მოძრავი დამკვირვებლები დაადგენენ განსხვავებულ დროებს და ადგილმდებარეობას ერთსა და იმავე მოვლენისათვის. არც ერთი გამოყოფილი დამკვირვებლის გაზომვები არ არის უფრო ზუსტი, ვიდრე სხვისა, მაგრამ ყველა ეს გაზომვა დაკავშირებულია ერთმანეთთან. ნებისმიერ დამკვირვებელ შეუძლია ზუსტად გამოთვალოს, რა დრო და ადგილი დააფიქსირა სხვა დამკვირვებელმა, თუ მან იცის მისი მოძრაობის სიჩქარე. დღეს ჩვენ ვიყენებთ ამ მეთოდს, რადგან ჩვენ დროის გაზომვა უფრო ზუსტად შეგვიძლია ვიდრე მანძილისა. არსებითად, მეტრი განსაზღვრულია როგორც მანძილი, რომელსაც სინათლე გადის ცეზიუმის საათით გაზომილ დროის ასტრონომიულად მცირე მონაკვეთში. ამ კონკრეტული ციფრის აზრი იმაში მდგომარეობს, რომ იგი დაემთხვეს მეტრის ისტორიულ განსაზღვრებას პარიზში შენახული პლატინიუმის ძელზე ორ ნიშნულს შორის მანძილს. ანალოგიურად შეგვიძლია შემოვიტანოთ სიგრძის ახალი ერთეული, სინათლის წამი. ეს უბრალოდ ის მანძილია, რომელსაც სინათლე გადის ერთ წამში. ფარდობითობის თეორიაში მანძილს ჩვენ განსაზღვრავთ დროისა და სინათლის სიჩქარის კატეგორიებში, ასე რომ ავტომატურად გამოდის, რომ ყველა დამკვირვებელი სინათლის სიჩქარისათვის ერთსა და იმავე მნიშვნელობას მიიღებს. აღარ არსებობს ეთერის შემოყვანის აუცილებლობა, რომლის არსებობა არ დამტკიცდა მაიკელსონ მორლის ექსპერიმენტში. ფარდობითობის თეორია ამგვარად გვაიძულებს ფუნდამენტურად შევცვალოთ ჩვენი წარმოდგენების სივრცესა და დროზე. ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ დრო აღარ არის განცალკევებული სივრცისაგან და დამოუკიდებელი მასზე, არამედ მასთან ერთად ქმნის ობიექტს, რომელსაც სივრცე დრო ჰქვია. ზოგადი გამოცდილებიდან გამომდინარე, შესაძლებელია წერტილის ადგილმდებარეობის განსაზღვრა სამი წერტილით, ანუ კოორდინატით. მაგალითად, შეიძლება ვთქვათ, რომ წერტილი 7 ფუტით არის დაშორებული ერთი კედლიდან, 3 ფუტით მეორე კედლიდან და 5 ფუტით არის აწეული იატაკიდან. ან შეიძლება ვთქვათ, რომ წერტილი მდებარეობს რაღაც გრძედსა და განედზე და გარკვეულ სიმაღლეზე ზღვის დონიდან. შესაძლებელია ნებისმიერი სამი კოორდინატის გამოყენება, თუმცა მათ აქვთ გამოყენების შეზღუდული არე. არ არის საჭირო მთვარის მდებარეობის განსაზღვრა პიკადილის მოედნიდან ჩრდილოეთით და სამხრეთით დაშორებულ მილებსა და ზღვის დონიდან ფუტებით გაზომილ სიმაღლეში. უმჯობესია მისი მდებარეობის განსაზღვრა მანძილით მზიდან, სიმაღლით ორბიტების მოძრაობის სიბრტყიდან და კუთხით, რომელსაც ქმნის მთვარისა და მზის შემაერთებელი ხაზი, მზისა და უახლოესი ვარსკვლავის ალფა ცენტავრის შემაერთებელ ხაზთან. მაგრამ მზის მდებარეობის განსასაზღვრად ჩვენს გალაქტიკაში ამ კოორდინატებსაც არ ექნება დიდი გამოყენება, ან ჩვენი გალაქტიკის მდებარეობის განსასაზღვრად გალაქტიკების ლოკალურ ჯგუფში. სინამდვილეში შესაძლებელია მთელი სამყაროს აღწერა გადამფარავი არეების კატეგორიებში. ყოველ არეში უნდა გამოვიყენოთ განსხვავებული სამი კოორდინატი წერტილის მდებარეობის განსასაზღვრავად. მოვლენა არის ის, რაც ხდება სივრცის რაღაც წერტილში რაღაც გარკვეულ მომენტში. ამიტომ მისი განსაზღვრა შეიძლება ოთხი რიცხვით, ანუ კოორდინატით. კვლავ კოორდინატთა არჩევანი ნებისმიერია. შეიძლება გამოვიყენოთ სამი კარგად განსაზღვრული სივრცული კოორდინატი და დროის ნებისმიერი საზომი. რელატივიზმში არ არსებობს განსხვავება სივრცულსა და დროით კოორდინატებს შორის, როგორც არ არის განსხვავება ორ ნებისმიერ სივრცულ კოორდინატ შორის. შეიძლება კოორდინატთა ახალი კრებული შერჩევა, რომელშიც ვთქვათ, პირველი ახალი სივრცული კოორდინატი წარმოადგენს ძველი პირველი და მეორე სივრცული კოორდინატის კომბინაციას. მაგალითად, იმის ნაცვლად, რომ გავზომოთ წერტილის ადგილმდებარეობა დედამიწაზე მილებში ჩრდილოეთით პიკადილიდან და დასავლეთით პიკადილიდან, შეგვიძლია გამოვიყენოთ მილები პიკადილიდან ჩრდილო-აღმოსავლეთით, ან და მილები პიკადილიდან ჩრდილო-დასავლეთით.
ანალოგიურად, რელატივიზმში შესაძლებელია დროის ახალი კოორდინატის გამოყენება, რომელიც წარმოადგენს ძველ დროს პლუს მანძილი ჩრდილოეთით პიკადილიდან. ხშირად მოსახერხებელია მოვლენის 4 კოორდინატის განხილვა მისი მდებარეობით 4 განზომილებიან სივრცეში, რომელსაც სივრცე დროს უწოდებენ. შეუძლებელია 4 განზომილებიანი სივრცის გამოსახვა გრაფიკულად. პირადად ჩემთვის 3 განზომილებიანი სივრცის გამოსახვაც კი საკმაოდ რთულია. ამავე დროს ადვილი 2 განზომილებიანი დიაგრამის დახაზვა, როგორიცაა დედამიწის ზედაპირი. მე ზოგადად ვიყენებ დიაგრამას, რომელშიც დრო იზრდება ვერტიკალურად ზევით, ხოლო ერთადერთი სივრცული განზომილება ნაჩვენებია ჰორიზონტალურად. ორი დანარჩენი სივრცული განზომილება უგულებელყოფილია ან ერთ-ერთი მათგანი მითითებულია პერსპექტივაში. მაგალითად, მეორე თავის მეორე ნახაზზე დრო წელიწადებში გადაზომილია ვერტიკალურად ზევით. მანძილი მზიდან ალფა ცენტავრამდე გადაზომილია მილებში ჰორიზონტალურად. მზისა და ალფა ცენტავრის გზა სივრცე დროში ნაჩვენებია ვერტიკალური ხაზებით დიაგრამის მარცხენა და მარჯვენა მხარეს შესაბამისად. სინათლის სხივი მზიდან ალფა ცენტავრამდე მიჰყვება დიაგონალურ ხაზს და ამ მანძილის გავლას ანდომებს 4 წელიწადს. როგორც ვნახეთ, მაქსველის განტოლებებიდან გამომდინარეობს, რომ სინათლის სიჩქარე წყაროს მოძრაობისაგან დამოუკიდებლად ერთი და იგივეა და ეს დამტკიცდა ზუსტი გაზომვებით. აქედან გამოდის, რომ თუ სინათლე გამოსხივდა გარკვეულ დროს სივრცის გარკვეულ წერტილში, მაშინ დროის გავლასთან ერთად ის გავრცელდება სინათლის სფეროს სახით, რომლის ზომა და მდებარეობა დამოუკიდებელია წყაროს სიჩქარეზე. წამის მემილიონეთში სინათლე გაფართოვდება 300 მეტრი რადიუსის სფერომდე. 2 მემილიონედი წამის შემდეგ რადიუსი გახდება 600 მეტრი და ასე შემდეგ. ეს გავს ტალღებს, რომელიც ვრცელდება გუბის ზედაპირზე ქვის ჩაგდების შემდეგ. ტალღები ვრცელდება წრეების სახით, რომელთა რადიუსები იზრდება დროის გავლასთან ერთად. თუ წარმოვიდგენთ 3 განზომილებიან მოდელს, რომელიც შედგება გუბის 2 განზომილებიანი სიბრტყისა და 1 განზომილებიანი დროისაგან, გაფართოების პროცესში მყოფი ტალღები იქნება გამოსახული კონუსით, რომლის წვერი იმ ადგილზე იმ დროში იმყოფება, როდესაც ქვა ჩავარდა წყალში. ასევე სინათლე, რომელიც ვრცელდება რაღაც მოვლენიდან, ადგენს 3 განზომილებიან კონუსს 4 განზომილებიან სივრცე დროში. ამ კონუს მომავლის სინათლის კონუსი ეწოდება, რომელიც წარმოადგენს იმ მოვლენათა სიმრავლეს, რომელთაგან სინათლის იმპულსი აღწევს მოცემულ მოვლენას. მოვლენის, მომავლისა და წარსულის სინათლის კონუსები სივრცე დროს ყოფს 3 არედ. მოვლენის აბსოლუტური მომავლის არე არის პის მომავლის კონუსის შიგნით მდებარე არე. ეს ყველა იმ მოვლენათა სიმრავლეა, რომელზეც გავლენა შეიძლება მოახდინოს იმან, რაც განხორციელდა პიში. მოვლენები პის სინათლის კონუსის გარეთ ვერ მიიღებენ სიგნალს პიდან, რადგან არაფერ შეუძლია მოძრაობა სინათლეზე უფრო სწრაფად. ამგვარად მათზე გავლენას არ ახდენს ის, რაც პიში მოხდა. პის აბსოლუტური წარსული არის არე წარსული სინათლის კონუსის შიგნით. ეს იმ მოვლენათა ერთობლიობაა, რომელთაგან სინათლის სიჩქარით ან მათზე ნაკლები სიჩქარით გავრცელებული სიგნალები მიაღწევენ პის. ეს ამგვარად იმ მოვლენათა კრებულია, რომელთაც შეეძლოთ გავლენა მოეხდინათ პიზე. თუ ცნობილია, რა მოხდა რაღაც გარკვეულ დროს სადმე სივრცის არეში, პის წარსული სინათლის კონუსის შიგნით, შესაძლებელია ვიწინასწარმეტყველოთ, რა მოხდება პიში. ამათ გარდა არის სივრცე დროის არე, რომელიც არ მდებარეობს მომავლისა და წარსულის კონუსის შიგნით. მოვლენები ამ არეში არ განიცდიან და არც ახდენენ გავლენას იმაზე, რაც მოხდა პიში. მაგალითად, თუ მზე რაღაც მომენტში გაითიშა, ეს არ მოახდენს გავლენას დედამიწაზე, რადგან დედამიწა იმ მომენტში იქნება სწორედ ასეთ არეში. ამის შესახებ ჩვენ გავიგებთ მხოლოდ 8 წუთის შემდეგ, ანუ იმ დროში, რომელშიც სინათლე მზიდან აღწევს დედამიწას. მხოლოდ ამის შემდეგ მოხდება მოვლენები დედამიწაზე მზის შაქრობის მომავლის სინათლის კონუსში. ანალოგიურად ჩვენ არ ვიცით, რა ხდება ამჟამად სამყაროს დაშორებულ წერტილებში. სინათლე, რომელსაც ჩვენ ვხედავთ შორეული გალაქტიკებიდან, გამოსხივებულია იქიდან მილიონი წლების წინ, ხოლო სინათლე, მიღებული ყველაზე შორეული ობიექტიდან, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, არის გამოსხივებული 8000 მილიონი წლის წინათ. ამგვარად, როდესაც უყურებთ სამყაროს, ჩვენ ვხედავთ იმას, როგორი იყო იგი წარსულში. თუ უგულებელყოფთ გრავიტაციულ მოვლენებს, როგორც ეს გააკეთეს აინშტაინმა და პუანკარემ 1905 წელს, მივიღებთ ეგრეთ წოდებულ ფარდობითობის სპეციალურ თეორიას. ყოველი მოვლენისათვის შეგვიძლია ავაგოთ სინათლის კონუსი. და რადგან სინათლის სიჩქარე ერთნაირია ყველა მოვლენისათვის ყველა მიმართულებით, სინათლის ყველა კონა იდენტური იქნება და იქნება მიმართული ერთ მხარეს.
თეორია აგრეთვე გვეუბნება, რომ არაფერს შეუძლია მოძრაობა სინათლის სიჩქარეზე დიდი სიჩქარით. ეს ნიშნავს, რომ ყველა ობიექტის კვალი სივრცესა და დროში უნდა იყოს წარმოდგენილი ხაზით, რომელიც დევს ყოველი მოვლენის სინათლის კონუსის შიგნით. ფარდობითობის სპეციალურ თეორიას დიდი წარმატება აქვს იმის ახსნაში, რომ ყველა დამკვირვებლის გაზომვა ერთნაირ შედეგს იძლევა სინათლის სიჩქარისათვის. და რა ხდება, როდესაც საგანი სინათლის სიჩქარესთან დაახლოებული სიჩქარით მოძრაობს. თუმცა იგი შეუთავსებელია ნიუტონის გრავიტაციის თეორიასთან, რომელიც ამბობს, რომ საგნები იზიდავენ ერთმანეთს მათ შორის მანძილზე დამოკიდებული ძალით. ეს ნიშნავს, რომ თუ ავამოძრავებთ ერთ-ერთ საგანს, მეორეზე მოქმედი ძალა მყისიერად შეიცვლება. ანუ სხვა სიტყვებით, გრავიტაციული ეფექტები უნდა ვრცელდებოდნენ უსასრულო სიჩქარით და არა სინათლის ან მასზე ნაკლების სიჩქარით, როგორც ამას ფარდობითობის სპეციალური თეორია მოითხოვს. 1908-1914 წლებში აინშტაინმა რამდენიმე წარუმატებელი მცდელობა ჩაატარა, რომ გრავიტაციის თეორია ფარდობითობის სპეციალურ თეორიასთან თავსებადი გაეხადა. საბოლოოდ მან შემოგთავაზა ის, რასაც დღეს ფარდობითობის ზოგად თეორიას უწოდებენ. აინშტაინმა გააკეთა რევოლუციური დაშვება, რომ გრავიტაცია არ გავს სხვა ძალებს და არის იმის შედეგი, რომ სივრცე დრო არ არის ბრტყელი, როგორც ეს იქამდე ითვლებოდა. იგი მრუდია ან დეფორმირებული მასში მასის და ენერგიის განაწილების გამო. დედამიწის მსგავსი სხეულები მრუდ წირულ ორბიტებზე მოძრაობენ და არა გრავიტაციული ძალის გამო, არამედ მიხვებიან სწორ ტრაექტორიას გამრუდებულ სივრცეში, რომელსაც გეოდეზიური წირი ეწოდება. გეოდეზიური წირი არის უმოკლესი გზა ორ მეზობელ წერტილს შორის. მაგალითად, დედამიწის ზედაპირი ორ განზომილებიანი მრუდი ზედაპირია. გეოდეზიურ წირს დედამიწაზე უწოდებენ დიდ წრეწირს და იგი უმოკლესი მანძილია ორ წერტილს შორის, მეორე თავის მერვე ნახაზი. რადგანაც გეოდეზიური წირი უმოკლესი გზაა ორ აეროპორტს შორის, იგი ნავიგატორების რჩევით გამოიყენება მფრინავების მიერ საფრენად. ზოგად რელატივიზმში სხეულები ყოველთვის სწორი ხაზის გასწვრივ მოძრაობენ ოთხ განზომილებიან სივრცე დროში. მაგრამ ამის მიუხედავად, ჩვენი თვალსაზრისით ისინი მოძრაობენ მრუდ წირებზე სამ განზომილებიან სივრცეში. მზის მასა ისე ამრუდებს სივრცე დროს, რომ თუმცა დედამიწა მიყვება სწორ ხაზს ოთხ განზომილებიან სივრცე დროში, ჩვენ ვხედავთ, რომ იგი მოძრაობს წრიულ ორბიტაზე სამ განზომილებიან სივრცეში. სინამდვილეში ორბიტები გამოთვლილი ზოგად რელატივიზმში თითქმის იგივეა, რაც გამოთვლილი ნიუტონის გრავიტაციის თეორიაში. თუმცა მზესთან უახლოესი პლანეტის მერკურის შემთხვევაში, რომელიც უდიდეს გრავიტაციულ ეფექტს განიცდის და აქვს ძლიერ წაგრძელებული ორბიტა, ზოგადი რელატივიზმი წინასწარმეტყველებს, რომ ელიფსის დიდმა ღერძმა უნდა იტრიალოს მზის გარშემო დაახლოებით 1 გრადუსით 10,000 წელიწადში. თუმცა ეფექტი ძალიან ცირია, იგი შემჩნეულ იქნა 1915 წელს და გახდა აინშტაინის თეორიის პირველ დასაბუთებად. ბოლო წლებში იყო გაზომილი სხვა პლანეტების ორბიტების უფრო მცირე გადახრები ნიუტონის წინასწარმეტყველებიდან და აღმოჩნდა, რომ ისინი ეთანხმებიან ზოგადი რელატივიზმის გათვლებს. სინათლის სხივების უნდა მოძრაობდნენ გეოდეზიური წირების გასწვრივ სივრცე დროში. სივრცის სიმრუდის გამო აღმოჩნდება, რომ სინათლე წარმოძრაობს სივრცეში სწორი ხაზის გასწვრივ. ამგვარად, ზოგადი რელატივიზმი ამტკიცებს, რომ გრავიტაციული ველი ამრუდებს სინათლის მოძრაობას. მაგალითად, თეორიის შესაბამისად, წერტილების სინათლის კონუსები მზის მახლობლად იქნება ოდნავ შეწეული შიგნითკენ, მზის მასის გამო. ეს ნიშნავს, რომ სინათლე დაშორებული ვარსკვლავიდან გადაიხრება სწორი ხაზიდან მცირე კუთხით, რის გამოც ვარსკვლავი გამოჩნდება განსხვავებულ პოზიციაში დედამიწაზე მყოფი დამკვირვებლისათვის. მეორე თავის მეცხრე ნახაზი. ცხადია, თუ სინათლე ვარსკვლავიდან ყოველთვის მზესთან ახლოს გადის, ჩვენ არ შეგვეძლება ვთქვათ, გადახრილია სხივი თუ ვარსკვლავი მართლაც იმ ადგილზე მდებარეობს, სადაც ჩვენ მას ვხედავთ. თუმცა დედამიწის მზის გარშემო ბრუნვის გამო სხვადასხვა ვარსკვლავები აღმოჩნდებიან ხოლმე მზის უკან და მათი სინათლის სხივები ამ დროს გადაიხრება. ამგვარად ისინი შეიცვლიან მდებარეობას სხვა ვარსკვლავების მიმართ. ამ ეფექტის აღმოჩენა ძალიან ძნელია, რადგან მზის სინათლე შეუძლებელს ქმნის მის ფონზე გამოჩენილი ვარსკვლავების დაკვირვებას. მაგრამ ამის გაკეთება შესაძლებელია მზის დაბნელების მომენტში, როდესაც მზის სინათლე დაბლოკილია მთვარის მიერ. აინშტაინის წინასწარმეტყველება სინათლის გადახრის შესახებ ვერ შემოწმდა დაუყოვნებლივ 1915 წელს პირველი მსოფლიო ომის გამო და ეს ასე გაგრძელდა 1919 წლამდე, როდესაც ბრიტანულმა ექსპედიციამ მზის დაბნელების დროს დასავლეთ აფრიკაში აჩვენა, რომ სინათლე მართლაც გადაიხრება იმ სიდიდით, როგორც ეს გამოდის თეორიიდან.
გერმანული თეორიის ბრიტანული დასაბუთება ჩაითვალა ომის შემდეგ ორი ერის შერიგების უდიდეს აქტად. მაგრამ ყველაზე კომიკური ამ სიტუაციაში ის იყო, რომ ექსპედიციის მიერ გადაღებული ფოტოსურათების განმეორებითმა შემოწმებამ აჩვენა, რომ ექსპერიმენტის ცდომილება გასაზომი ეფექტის სიდიდის იყო, რის გამოც შეუძლებელი იყო მისგან რაიმე დასკვნის გამოტანა. ეს შემთხვევა მეცნიერებაში არც თუ იშვიათ მოვლენათა იმ კატეგორიას განეკუთვნება, როდესაც ექსპერიმენტატორები ხედავენ იმას, რისი მიღებაც სურთ. სინათლის გადახრა კი, რა თქმა უნდა, დიდი სიზუსტით დადასტურდა შემდგომ დაკვირვებებში. კიდევ ერთი დასკვნა, რომელიც გამომდინარეობს ზოგადი რელატივიზმიდან არის, რომ დრო ნელდება რაიმე სხეულის დედამიწის მსგავს მასიურ სხეულთან გავლის დროს. ეს ხდება იმიტომ, რომ არსებობს კავშირი სინათლის ენერგიასა და მის სიხშირეს შორის. რაც მეტია ენერგია, მით მეტია სიხშირე. როცა სინათლე მოძრაობს დედამიწის გრავიტაციულ ველში, იგი კარგავს ენერგიას და მისი სიხშირე მცირდება. დედამიწის ზედაპირიდან ზევით მყოფი დამკვირვებლისთვის ყველაფერი მის ქვემოთ უფრო ნელა ხდება. ეს წინასწარმეტყველება შემოწმებული იყო 1962 წელს ორი უზუსტესი საათის საშუალებით, რომლებიც მოთავსებული იყო წყლის კოშკის ძირში და სახურავზე. როგორც აღმოჩნდა, საათი ქვევით, რომელიც მიწასთან ახლოს იყო, უფრო ნელა მიდიოდა ზოგადი რელატივიზმის თეორიასთან სრულ თანხმობაში. განსხვავებას საათების სიჩქარეებში დედამიწის ზედაპირიდან სხვადასხვა სიმაღლეებზე დღეს დიდი პრაქტიკული მნიშვნელობა აქვს, თანამგზავრებიდან მიღებულ სიგნალებზე დაფუძნებული ძალიან ზუსტი სანავიგაციო სისტემების შექმნისათვის. თუ უგულებელყოფთ ზოგადი რელატივიზმის წინასწარმეტყველებებს, ადგილმდებარეობის გათვლებში მოხდება შეცდომა რამდენიმე მილით. ნიუტონის კანონებმა ბოლო მოუღო სივრცეში აბსოლუტური მდებარეობის იდეას. ფარდობითობის თეორიამ გადააგდო აბსოლუტური დრო. განვიხილოთ ტყუპების ცნობილი მაგალითი. ვთქვათ, ტყუპებიდან ერთ-ერთი ავიდა საცხოვრებლად მთის წვერზე მაშინ, როდესაც მეორე დარჩა ზღვის ზედაპირის დონეზე. პირველი მადგანი უფრო მალე შევა ასაკში, ვიდრე მეორე. ასე რომ, თუ ისინი შეხვდებიან ისევ, პირველი უფრო ხნიერი იქნება მეორეზე. ამ შემთხვევაში განსხვავება ასაკში ძალიან პატარა იქნება, მაგრამ ეს განსხვავება შესამჩნევად გაიზრდება, თუ ერთ-ერთი ტყუპის სალი სინათლის სიჩქარესთან დაახლოებული სიჩქარით მოძრავი კოსმოსური ხომალდით ხანგრძლივ მოგზაურობაში გაემგზავრება. როცა იგი დედამიწაზე დაბრუნდება, იგი გაცილებით ახალგაზრდა იქნება დედამიწაზე დარჩენილ ტყუპის სალზე. ეს შემთხვევა ცნობილია ტყუპების პარადოქსის სახელწოდებით, მაგრამ ეს შემთხვევა პარადოქსია მხოლოდ მაშინ, თუ ვიაზროვნეთ აბსოლუტური დროის კატეგორიებით. რელატივიზმის თეორიაში არ არსებობს აბსოლუტური დრო. სამაგიეროდ თითოეულ პიროვნებას აქვს დროის საკუთარი საზომი, რომელიც დამოკიდებულია მისი მოძრაობის ხასიათზე. 1915 წლამდე სივრცე და დრო ითვლებოდა ფიქსირებულ ასპარეზად, რომელშიც ვითარდება მოვლენები და ეს მოვლენები არ ახდენენ გავლენას სივრცე დროზე. ეს მართალია ფარდობითობის სპეციალურ თეორიაშიც. სხეულები მოძრაობენ, ძალები მიიზიდავენ და განიზიდავენ, მაგრამ დრო და სივრცე ამისგან დამოუკიდებლად არსებობენ. ბუნებრივია ვიფიქროთ, რომ სივრცე და დრო არსებობდნენ მუდამ. ფარდობითობის ზოგად თეორიაში მდგომარეობა სავსებით განსხვავებულია. სივრცე და დრო ახლა დინამიკური სიდიდეებია. როცა სხეული მოძრაობს ან ძალა მოქმედებს, ეს გავლენას ახდენს სივრცისა და დროის სიმრუდეზე და პირიქით სივრცე დრო ახდენს გავლენას სხეულის მოძრაობის ან ძალის მოქმედების ხარისხზე. სივრცე და დრო არამარტო მოქმედებენ, არამედ თვითონ განიცდიან მოქმედებას ყველაფრისგან, რაც ხდება სამყაროში. ისევე, როგორც შეუძლებელია ლაპარაკი მოვლენებზე სამყაროში ადგილისა და დროის მითითების გარეშე, ასევე არ შეიძლება ლაპარაკი სივრცესა და დროზე სამყაროს საზღვრებს გარეთ. შემდგომ ასწლეულებში სივრცისა და დროის ახალი გაგება საფუძვლიანად ცვლიდა ჩვენს წარმოდგენებს სამყაროზე. ძველი იდეა არსებითად უცვლელი სამყაროს შესახებ, რომელიც არსებობდა და ყოველთვის იარსებებს, შეიცვალა დინამიკური გაფართოებადი სამყაროს ცნებით, რომელიც, როგორც ეტყობა, შეიქმნა სასრული დროის წინ და შეიძლება დასრულდეს რაღაცა დროის შემდეგ მომავალში. ამ რევოლუციის აღწერას ეძღვნება შემდეგი თავი. წლების წინ ეს იყო თეორიულ ფიზიკაში ჩემი მუშაობის დაწყების მიზეზი. როჯერ პენროუზმა და მე ვაჩვენეთ, რომ აინშტაინის ფარდობითობის ზოგადი თეორია გულისხმობს, რომ სამყაროს უნდა ჰქონდეს დასაწყისი და შესაძლოა დასასრულიც. თავი მესამე. სამყაროს გაფართოება. წმინდა უმთავრო ღამით თუ ცას შევხედავთ, ყველაზე ნათელი ობიექტები იქნება პლანეტები ვენერა, მარსი, იუპიტერი და სატურნი. იქ კიდევ დიდი რაოდენობით სხვა ვარსკვლავებიც იქნება, რომელიც ჩვენ მზეს გავს, მაგრამ მასზე გაცილებით შორს არიან ჩვენგან.
ფიქსირებული ვარსკვლავებიდან ზოგიერთი სინამდვილეში ძალიან ნელა იცვლის თავის მდებარეობას ერთმანეთის მიმართ. როცა დედამიწა ბრუნავს მზის გარშემო, ისინი რეალურად სულაც არ არიან ფიქსირებულნი. ეს იმიტომ ხდება, რომ ამ ტიპის ვარსკვლავები შედარებით ახლოს არიან ჩვენთან. მზის გარშემო დედამიწის მოძრაობისას ჩვენ მათ სხვადასხვა პოზიციიდან ვუყურებთ, უფრო შორი ვარსკვლავების ფონზე. ჩვენ დასაბედნიეროთ, ეს იძლევა საშუალებას გავზომოთ მანძილი ამ ვარსკვლავებამდე. რაც უფრო ახლოს არიან ჩვენთან, მით უფრო მოძრავი ჩანან ისინი. ცენტაურის პროქსიმად წოდებული ჩვენთან უახლოესი ვარსკვლავი დაახლოებით 4 სინათლის წლით, ან დაახლოებით 23 მილიონი მილიონი მილით არის დაშორებული ჩვენგან. შეუიარაღებელი თვალით ხილული ვარსკვლავები მდებარეობს რამდენიმე 1000 სინათლის წელიწადის მანძილზე ჩვენგან. შედარებისათვის ჩვენი მზე სულ რამდენიმე სინათლის წუთის სავალზეა ჩვენგან. ხილული ვარსკვლავები მოფენილია მთელ ღამის ცაზე, მაგრამ სინამდვილეში ისინი ერთ ჯგუფში არიან გაერთიანებული, რომელსაც ირმის ნახტომი ჰქვია. დაწყებული 1750 წლიდან ზოგიერთ ასტრონომს მიაჩნდა, რომ ირმის ნახტომის არსებობა შეიძლება აიხსნას, თუ ხილული ვარსკვლავები მოთავსებული იქნება დისკის მაგვარ კონფიგურაციაში. არაერთ ასეთ მაგალითს ჩვენ დღეს სპირალურ გალაქტიკას ვეძახით. მხოლოდ რამდენიმე 10 წლეულის შემდეგ ასტრონომმა სერ უილიამ ჰერშელმა დაამტკიცა თავისი იდეა იმით, რომ სკრუპულოზურად შეადგინა უამრავი ვარსკვლავის მდებარეობისა და მანძილების კატალოგი. ამის მიუხედავად, ამ იდეის სრული აღიარება მოხდა მხოლოდ მე-20 საუკუნის დასაწყისში. სამყაროს თანამედროვე სურათის დათარიღება შეიძლება მხოლოდ 1924 წლით, როდესაც ამერიკელმა ასტრონომმა ედვარდ ჰაბლმა აჩვენა, რომ ჩვენი გალაქტიკა ერთადერთი არ არის სამყაროში. სინამდვილეში არსებობს ბევრი სხვაც უზარმაზარი ცარიელი სივრცეებით მათ შორის. ამის დასამტკიცებლად მას დასჭირდა განესაზღვრა მანძილები ამ გალაქტიკებამდე, რომლებიც ისე შორს არიან, რომ ახლო მდებარე ვარსკვლავებისაგან განსხვავებით ისინი მართლაც ფიქსირებულად ჩანან. ჰაბლი იძულებული იყო გაეზომა ეს მანძილები არა პირდაპირი მეთოდით. ასე, ვარსკვლავის ხილული სიკაშკაში დამოკიდებულია ორ ფაქტორზე: რამდენ სინათლეს გამოასხივებს და რამდენად არის იგი დაშორებული ჩვენგან. ახლო მდებარე ვარსკვლავებისათვის შესაძლებელია სიკაშკაშისა და მანძილის გაზომვა, რაც საშუალებას იძლევა განსაზღვროთ მათი სინათლის ძალა. პირიქით, თუ ვიცით ვარსკვლავის სინათლის ძალა, სხვა გალაქტიკებში ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ მანძილები მათი ხილული სიკაშკაშის გამოყენებით. ჰაბლმა შენიშნა, რომ ჩვენთან გაზომვის ჩასატარებლად საკმაოდ ახლოს მყოფი გარკვეული ტიპის ვარსკვლავებს ყოველთვის ერთნაირი სინათლის ძალა აქვთ. ამგვარად მსჯელობდა იგი, თუ ჩვენ ანალოგიურ ვარსკვლავებს ვნახავთ სხვა გალაქტიკებში, შეგვიძლია დაუშვათ, რომ მათ იგივე სინათლის ძალა აქვთ და ამ მიახლოებაში დავთვალოთ მანძილი ამ გალაქტიკებამდე. თუ შესაძლებელია ამის გაკეთება მოცემული გალაქტიკის რამდენიმე ვარსკვლავისათვის და ყოველთვის მივიღეთ ერთი და იგივე მანძილი, ჩვენ შეგვიძლია დარწმუნებული ვიყოთ ჩვენი შეფასებების სისორეში. ასეთნაირად ედვინ ჰაბლმა გამოთვალა მანძილები 9 გალაქტიკამდე. დღეს ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი გალაქტიკა არ არის ერთადერთი რამდენიმე ასეულ 1000 მილიონ გალაქტიკას შორის, რომელთა დანახვა შესაძლებელია თანამედროვე ტელესკოპებით, ხოლო ყოველი გალაქტიკა თვითონ შეიცავს რამდენიმე ასეულ 1000 მილიონ ვარსკვლავს. მესამე თავისპირველი ნახაზი გვიჩვენებს ერთ-ერთი სპირალური გალაქტიკის სურათს, რომელიც ჩვენი აზრით უნდა ჰგავდეს იმას, როგორსაც ხედავენ სხვა გალაქტიკის მცხოვრებნი ჩვენს გალაქტიკას. ჩვენ ცხოვრობთ გალაქტიკაში, რომლის სიგანე დაახლოებით 100,000 სინათლის წელიწადია და იგი ნელა ბრუნავს. ვარსკვლავები მის სპირალურ მკლავებში გალაქტიკის ცენტრის გარშემო შემოწერენ ერთ წრეს რამდენიმე ასეულ მილიონ წელიწადში. ჩვენი მზე ჩვეულებრივი საშუალო ზომის ყვითელი ვარსკვლავია, მოთავსებული ერთ-ერთი სპირალური მკლავის შიდა კიდეზე. მართლაც დიდი მანძილი გაგვივლია არისტოტელესა და პტოლემედან, როდესაც ვფიქრობდით, რომ დედამიწა სამყაროს ცენტრია. ვარსკვლავები ისე შორს არიან ჩვენგან, რომ წერტილოვან სინათლის წყაროებად გვეჩვენებიან. ჩვენ ვერ ვხედავთ მათ ზომებსა და ფორმებს, მაშ როგორ ლაპარაკობთ სხვადასხვა ტიპის ვარსკვლავებზე. ვარსკვლავთა უდიდესი უმრავლესობისთვის არსებობს ერთადერთი მახასიათებელი, რომლის დაკვირვებაც შეგვიძლია: მათი სინათლის ფერი. ნიუტონმა აღმოაჩინა, რომ თუ სინათლე მზიდან გაივლის მიწის სამკუთხა ნაჭერს, რომელსაც პრიზმა ეწოდება, ის დაიშლება ცისარტყელას მსგავს სხვადასხვა ფერებად. თუ მიუმართავთ ტელესკოპს ცალკეული ვარსკვლავისა ან გალაქტიკისაკენ, შესაძლებელია ამ ვარსკვლავის ან გალაქტიკის სპექტრის დაკვირვება.
სხვადასხვა ვარსკვლავს სხვადასხვა სპექტრი აქვს, მაგრამ სხვადასხვა ფერის ფარდობითი სიკაშკაშე ყოველთვის ზუსტად ისეთია, როგორც მოსალოდნელია სიცითლემდე გახურებული სხეულის მიერ გამოსხივებული სინათლის სპექტრში. მეტიც, აღმოჩნდა, რომ ზოგიერთი სპეციფიკური ფერები არის ამოვარდნილი ვარსკვლავთა სპექტრიდან და ეს ამოვარდნილი ფერები იცვლება ვარსკვლავიდან ვარსკვლავამდე. რადგან ვიცით, რომ ყოველი ქიმიური ელემენტი შთანთქავს მისთვის დამახასიათებელ სპეციფიკურ ფერთა კრებულს, ვარსკვლავიდან მიღებული სინათლის სპექტრის შესწავლით, შესაძლებელია ზუსტად განსაზღვროთ, რა ელემენტებია წარმოდგენილი ვარსკვლავის ატმოსფეროში. 20 წლებში, როდესაც ასტრონომებმა დაიწყეს სხვა გალაქტიკების ვარსკვლავთა სპექტრების შესწავლა, მათ აღმოაჩინეს ერთი საინტერესო რამ. მათ სპექტრში ამოვარდნილი იყო ფერების ისეთივე დამახასიათებელი ერთობლიობები, როგორც ჩვენი გალაქტიკის ვარსკვლავების სპექტრში, მაგრამ ისინი ყველა წანაცვლებული იყვნენ სპექტრის წითელი ბოლოსკენ. ამ წინადადების აზრის გასაგებად ჯერ უნდა განვიხილოთ დოპლერის ეფექტი. როგორც ვნახეთ, ხილული სპექტრი შედგება ელექტრომაგნიტური ველის ფლუქტუაციებისგან, ანუ ტალღებისაგან. სინათლის სიხშირე არაჩვეულებრივად დიდია და უდრის 4-დან 7 ასეულ მილიონ ტალღას წამში. სხვადასხვა სიხშირეები, ეს არის ის, რასაც ადამიანის თვალი ხედავს ფერების სახით. სპექტრის უმცირეს სიხშირეს აღიქვამს წითლად, ხოლო ყველაზე დიდ სიხშირეს იისფრად. ახლა წარმოვიდგინოთ ჩვენგან მუდმივ სინათლეზე დაშორებული სინათლის წყარო, მაგალითად, ვარსკვლავი, რომელიც გამოასხივებს სინათლის ტალღებს მუდმივ სიხშირეზე. ცხადია, ჩვენ მიერ მიღებული ტალღის სიხშირე ისეთივია, როგორცაც გამოასხივებს ვარსკვლავი. ახლა წარმოვიდგინოთ, რომ ეს ვარსკვლავი ჩვენკენ მოძრაობს. როდესაც წყარო გამოასხივებს ტალღის შემდგომ ბურცობს, ვარსკვლავი უფრო ახლოს იქნება ჩვენთან. ამგვარად დრო, რომელშიც ეს ბურცობი ჩვენამდე მოაღწევს, ნაკლები იქნება იმასთან შედარებით, როდესაც ვარსკვლავი უძრავი იყო. ეს ნიშნავს, რომ დრო, რომელშიც ორი მეზობელი ბურცობი ჩვენამდე აღწევს, ნაკლები იქნება და შესაბამისად, ყოველ წუთში მიღებული ტალღების რიცხვი უფრო მაღალი იქნება, ვიდრე უძრავი ვარსკვლავის შემთხვევაში. ასევე, თუ წყარო გშორდება, მიღებული ტალღების სიხშირე უფრო დაბალი იქნება. სინათლის შემთხვევაში ეს ნიშნავს, რომ სპექტრი ვარსკვლავებისა, რომლებიც გშორდებიან, წანაცვლებული იქნება სპექტრის წითელი ბოლოსკენ, ხოლო ჩვენკენ მოძრავი ვარსკვლავების სპექტრს ექნება იისფერი წანაცვლება. კავშირს სიხშირესა და სიჩქარეს შორის, რომელსაც დოპლერის ეფექტი ჰქვია, ჩვენ ვაკურდებით ყოველდღიურ ცხოვრებაში. ყური დაუგდეთ გზაზე მომავალ მანქანას. როცა მანქანა გვიახლოვდება, მისი ძრავის ხმა ისმის მაღალ ტონებში, და როცა ის გშორდება, ძრავის ხმა დაბალ ტონებში ისმის. სინათლის ან რადიოტალღების ყოფა ქცევა ანალოგიურია. პოლიცია იყენებს დოპლერის ეფექტს მანქანის სიჩქარის განსასაზღვრავად მისგან არეკლილი რადიოიმპულსების სიხშირეების გაზომვით. გალაქტიკების აღმოჩენის შემდეგ ჰაბლმა მომდევნო წლები მიუძღვნა გალაქტიკებამდე მანძილებისა და მათი სპექტრების კატალოგის შედგენას. იმ დროს უმეტესობას ეგონა, რომ გალაქტიკების სამყაროში უწესრიგოდ მოძრაობენ, ამიტომ ელოდნენ იმდენივე იისფერი წანაცვლებიანი გალაქტიკის აღმოჩენას, რამდენიც წითელ წანაცვლებიანია. დიდი გაკვირვება გამოიწვია იმის აღმოჩენამ, რომ გალაქტიკების უმეტესობას წითელი წანაცვლება ახასიათებს, თითქმის ყველა გალაქტიკა გაგვირვის. უფრო საკვირველი იყო ის, რაც ჰაბლმა გამოაქვეყნა 1929 წელს. თურმე, გალაქტიკების წითელი წანაცვლებაც არ არის უწესრიგო, არამედ ისინი პირდაპირ პროპორციულია მანძილისა ჩვენამდე. ან, სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, რაც უფრო შორს არის გალაქტიკა, მით უფრო დიდი სიჩქარით გარბის ის ჩვენგან. ეს კი იმას ნიშნავდა, რომ სამყარო არ არის სტატიკური, როგორც ამას იქამდე ფიქრობდნენ, არამედ იგი ფართოვდება. მანძილის სხვადასხვა გალაქტიკებს შორის სულ უფრო იზრდება დროის განმავლობაში. აღმოჩენა, რომ სამყარო ფართოვდება, მეოცე საუკუნის უდიდესი ინტელექტუალური რევოლუციაა. უკან არის სხვით ადვილია, დავინტერესდეთ, ადრე რატომ არავინ ფიქრობდა ამაზე. ნიუტონი და სხვები ასნობიერებდნენ, რომ სტატისტიკური სამყარო უნდა შეიკუმშოს გრავიტაციის გავლენით. მაგრამ ამის საწინააღმდეგოც სამყარო ფართოვდება. თუ გაფართოვება საკმაოდ ნელა მიმდინარეობს, გრავიტაციის ძალა საბოლოოდ მის გაფართოებას შეაჩერებს და მაშინ დაიწყება შეკუმშვა, ანუ კოლაფსი. თუმცა, თუ ეს გაფართოება საკმაოდ სწრაფია და აჭარბებს რაღაც კრიტიკულ ზღვარს, გრავიტაცია ვერასდროს შეძლებს მის გაჩერებას და სამყარო გააგრძელებს გაფართოებას მუდამ. ეს ცოტათი წააგავს იმ მდგომარეობას, როდესაც რაკეტას უშვებენ დედამიწის ზემოთ. თუ მას საკმაოდ პატარა სიჩქარე აქვს, იგი ჩამოვარდება დედამიწაზე.
მეორე მხრივ, თუ რაკეტას კრიტიკულზე მეტი სიჩქარე აქვს, გრავიტაცია აღარ იქნება საკმაოდ ძლიერი მის მიწაზე დასაბრუნებლად და რაკეტა მუდმივად დაშორდება დედამიწას. სამყაროს ასეთი ქცევა შეიძლება ნაწინასწარმეტყველები ყოფილიყო ნიუტონის გრავიტაციის თეორიის შესაბამისად ნებისმიერ დროს მეცხრამეტე, მეთვრამეტე ან თუ გინდა მეჩვიდმეტე საუკუნის ბოლოშიც. მაგრამ სტატიკური სამყაროს რწმენა იმდენად ძლიერი იყო, რომ მან გაძლო მეოცე საუკუნის ადრეულ წლებამდე. აინშტაინიც კი, როცა 1915 წელს ქმნიდა თავის ფარდობითობის ზოგად თეორიას, ისე იყო დარწმუნებული სამყაროს სტატიკურობაში, რომ ამის განსახორციელებლად თავის განტოლებაში შემოიტანა ეგრეთ წოდებული კოსმოლოგიური კონსტანტა. აინშტაინმა შემოიტანა ახალი ანტიგრავიტაციული ძალა, რომელიც სხვა ძალებისაგან განსხვავებით არ წარმოიშობა რაღაც გარკვეული წყაროდან, არამედ ჩაშენებულია სივრცე დროში. იგი ასხადებდა, რომ სივრცე დროს აქვს თანდაყოლილი მისწრაფება გაფართოვებისაკენ და ეს იმისთვის არის, რომ მოახდინოს სამყაროს მატერიის მიზიდვის ტენდენციის განეიტრალება, რაც იწვევს სამყაროს სტატიკურობას. როგორც ჩანს, ამ დროს ერთადერთ ადამიანს სურდა ზოგადი რელატივიზმის თავდაპირველი თვისებების შენარჩუნება, და როდესაც აინშტაინი და სხვა ფიზიკოსები ეძებდნენ არასტატიკური სამყაროს თავიდან აცილების გზებს, რუსი ფიზიკოსი და მათემატიკოსი ალექსანდრე ფრიდმანი ამის მაგივრად ცდილობდა ამ მოვლენის ახსნას. ფრიდმანმა სამყაროს შესახებ ორი ძალიან მარტივი დაშვება გააკეთა. სამყარო ყველა მიმართულებით იდენტურად გამოიყურება და ეს ძალაში რჩება, თუ დავაკვირდებით სამყაროს ნებისმიერი სხვა წერტილიდან. მაგრამ ამ ორ დაშვებაზე დაყრდნობით ფრიდმანმა აჩვენა, რომ სამყაროს სტატიკურობა არ არის მოსალოდნელი. დაშვება, რომ სამყარო ყველა მიმართულებით ერთნაირად გამოიყურება, სინამდვილეში მართალი არ არის. მაგალითად, როგორც ხედავთ, ჩვენი გალაქტიკის ვარსკვლავები ადგენენ განსაზრულ ჯგუფს, რომელსაც ირმის ნახტომი ჰქვია. მაგრამ თუ შევხედავთ სხვა გალაქტიკებს, მათი რიცხვი ყველა მიმართულებით დაახლოებით ერთნაირი იქნება. ამგვარად, სამყარო არ არის ერთნაირი ყველა მიმართულებით, თუმცა გალაქტიკებს შორის მანძილზე დიდი მასშტაბებისათვის მცირე მასშტაბიანი განსხვავებების უგულებელყოფით ეს მიახლოვება სწორი იქნება. დიდი ხნის განმავლობაში ეს მსჯელობა კარგი დასაბუთება იყო ფრიდმანის მიახლოებისათვის და როგორც ფიქრობდნენ, იძლეოდა რეალური სამყაროს უხეშ მიახლოებას. მაგრამ შემდგომმა ბედნიერმა აღმოჩენამ დაასაბუთა, რომ ფაქტობრივად ფრიდმანის მიახლოება საკმაოდ ზუსტად აღწერს ჩვენს სამყაროს. 1965 წელს ორი ამერიკელი ფიზიკოსი, არნო პენზიასი და რობერტ ვილსონი, ნიუ-ჯერსის ბელის სატელეფონო ლაბორატორიაში ცდიდნენ მეტად მგრძნობიარე მიკროტალღოვან დეტექტორს. პენზიასი და ვილსონი ძალიან შეწუხდნენ, როცა აღმოაჩინეს, რომ მათი დეტექტორი აფიქსირებდა მეტ ხმაურს, ვიდრე ისინი ამას მოელოდნენ. ხმაური არ მოდიოდა რაღაც გარკვეული მიმართულებიდან. ჯერ მათ აღმოაჩინეს ფრინველებით გამოწვეული დამახინჯებები, შემდეგ სხვა შესაძლო დარღვევები და მალე მოიშორეს ისინი თავიდან. მათ იცოდნენ, რომ ყველა ხმაური მოსული ატმოსფეროდან უფრო ძლიერია, თუ დეტექტორი არ არის მიმართული ვერტიკალურად ზევით. მაშინ, როდესაც ვერტიკალურად ზევით მიმართული ტელესკოპისთვის ხმაური მცირდება. ამის მიზეზია ის, რომ მაშინ, როდესაც ხდება მათი დეტექტირება ჰორიზონტთან ახლოს, სინათლის სხივები გადიან ატმოსფეროს გაცილებით ფართო შრეებს, ვიდრე როცა ისინი მიიღებიან პირდაპირ ზემოდან. ზემო ნახსენებ ცდაში კი დამატებითი ხმაური ერთნაირი იყო, რა მიმართულებითაც არ უნდა მოეტრიალებინათ დეტექტორი, ასე რომ ეს ხმაური უნდა მოსულიყო ატმოსფეროს გარედან. იგი ერთნაირი იყო დღისით და ღამით, მთელი წლის განმავლობაში, იმისგან დამოუკიდებლად, რომ დედამიწა ბრუნავდა თავისი ღერძისა და მზის გარშემო. ეს უჩვენებდა, რომ გამოსხივება მოდიოდა მზის სისტემის გარედან და გალაქტიკის გარედანაც კი, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ის უნდა შესულიყო დედამიწის ადგილმდებარეობის შესვლასთან ერთად. ფაქტობრივად ჩვენ ვიცით, რომ რადიაცია ჩვენამდე აღწევს მთელი დაკვირვებადი სამყაროდან და შესაბამისად სამყარო ყველა მიმართულებით ერთნაირი უნდა იყოს დიდ მასშტაბიანი სკალით. ახლა ცნობილია, რომ ნებისმიერი მიმართულებით ხმაური ერთნაირია და შეიძლება იშლებოდეს მხოლოდ ერთი მეათი ათასედით. ამგვარად პენზიასმა და ვილსონმა მათთვის მოულოდნელად აღმოაჩინეს ფრიდმანის პირველი დაშვების საკმაოდ ზუსტი დასაბუთება. დაახლოებით იმავე დროს ორმა ამერიკელმა ფიზიკოსმა ახლომდებარე პრინსტონის უნივერსიტეტიდან, ბობ დიკმა და ჯიმ პიბლსმა, გამოიჩინეს ინტერესი მიკროტალღების მიმართ. ისინი მუშაობდნენ გიორგი გამოვის წინააღმდეგობაზე, რომ ადრეული სამყარო იყო ძალიან ცხელი და ძალიან მკვრივი, გავარვარებული სითეთრემდე. დიკი და პიბლსი თვლიდნენ, რომ შესაძლებელია ამ ვარვარების დაკვირვება ამჟამადაც, რადგან სინათლე სამყაროს ძლიერ დაშორებული ნაწილებიდან მხოლოდ ახლა მოაღწევს ჩვენამდე.
მაგრამ სამყაროს გაფართოების გამო ამ სინათლეს ისეთი დიდი წითელი წინაცვლება ექნება, რომ ჩვენ მას დავინახავთ როგორც მიკროტალღოვან გამოსხივებას. დიკი და პიბლსი აპირებდნენ ამ რადიაციის დაკვირვებას, როდესაც პენზიასმა და ვილსონმა გაიგეს მათი სამუშაოს შესახებ და მიხვდნენ, რომ მათ უკვე აღმოაჩინეს ეს გამოსხივება. ამის გამო პენზიასმა და ვილსონმა 1968 წელს ნობელის პრემია დაიმსახურეს. ერთი შეხედვით ყველაფერი ეს მეტყველებს იმაზე, რომ სამყარო ყველა მიმართულებით ერთნაირი ჩანს, რადგან ჩვენ მას ვაკურდებით სამყაროს მეტად სპეციფიკური წერტილიდან. კერძოდ შეიძლება მოგვეჩვენოს, რომ რადგან ყველა გალაქტიკა გაგვირბის, ჩვენ უნდა სამყაროს ცენტრში ვიყოთ მოთავსებულები. თუმცა არსებობს ალტერნატიული ახსნაც. სამყარო ერთნაირი ჩანს ყველა სხვა გალაქტიკიდანაც. ეს, როგორც ხედავთ, ფრიდმანის მეორე დაშვებაა. არ არსებობს მეცნიერული მტკიცებულება ამ დაშვების საწინააღმდეგოდ ან მხარდასაჭერად. ჩვენ გვჯერა ამისა გამომდინარე ჩვენი თავმდაბლობიდან. მეტად განსაცვიფრებელი იქნებოდა, რომ სამყარო ჩვენგან ერთნაირი ჩანდეს ყველა მიმართულებით, ხოლო სხვა წერტილებიდან ასე არ ყოფილიყო. ფრიდმანის მოდელში ყველა გალაქტიკა ერთმანეთს გაურბის. მდგომარეობა ისეთივია, როგორც ბუშტის ზედაპირზე დახატული ლაქების შემთხვევაში, როდესაც ბუშტი იბერება, მანძილი ყოველ ორ ლაქას შორის იზრდება და არ არსებობს ლაქა, რომელზედაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწორედ ის არის გაფართოების ცენტრი. უფრო მეტიც, რაც უფრო შორს არიან ლაქები ერთმანეთისაგან, მით უფრო სწრაფად შორდებიან ისინი ერთმანეთს. ანალოგიურად ფრიდმანის მოდელში სიჩქარე, რომლითაც ორი გალაქტიკა ერთმანეთს შორდება, მათ შორის მანძილის პროპორციულია. ამგვარად ამის საფუძველზე გალაქტიკის წითელი წინაცვლება პირდაპირ პროპორციულია ჩვენგან ამ გალაქტიკამდე მანძილისა, ზუსტად ისე, როგორც ეს ჰაბლმა აღმოაჩინა. მიუხედავად მისი მოდელის წარმატებისა და ჰაბლის დაკვირვების წინასწარმეტყველებისა, ფრიდმანის შრომა პრაქტიკულად არ იყო დასავლეთში, სანამ 1935 წელს ასეთივე მოდელი არ იყო აღმოჩენილი ამერიკელი ფიზიკოსის ჰოვარდ რობერტსონისა და ბრიტანელი მათემატიკოსის არტურ ვოლკერის მიერ. ჰაბლის მიერ სამყაროს ერთგვაროვანი გაფართოების აღმოჩენის საპასუხოდ. მართალია, ფრიდმანმა იპოვა მხოლოდ ერთი, მაგრამ სინამდვილეში არსებობს სამი განსხვავებული მოდელი, რომელიც აკმაყოფილებს ფრიდმანის ორ ფუნდამენტურ დაშვებას. პირველ მათგანში სამყარო საკმაოდ ნელა ფართოვდება და გრავიტაციულ მიზიდვას სხვადასხვა გალაქტიკებს შორის შეუძლია შეანელოს გაფართოება და საბოლოოდ გააჩეროს იგი. მაშინ გალაქტიკები დაიწყებენ მოძრაობას ერთმანეთისაკენ და სამყარო შეიკუმშება. მესამე თავის მეორე ნახაზი გვიჩვენებს, როგორ იცვლება მანძილი ორ მეზობელ გალაქტიკას შორის დროის მიხედვით. იგი იწყება ნულიდან, იზრდება მაქსიმუმამდე და შემდეგ კვლავ ნულამდე მცირდება. მეორე ტიპის ამ უნახსნში სამყარო ისე ჩქარა ფართოვდება, რომ გრავიტაციულ მიზიდულობას არასოდეს შეუძლია მისი გაჩერება, თუმცა იგი მას ცოტათი შეამცირებს. მესამე თავის მესამე ნახაზი გვიჩვენებს მანძილის ცვლილებას მეზობელ გალაქტიკებს შორის ამ მოდელში. მანძილი ნულიდან იწყება და საბოლოოდ გალაქტიკები შორდებიან ერთმანეთს მუდმივი სიჩქარით. ბოლოს არსებობს მესამე ტიპის ამოხსნა, რომელშიც სამყარო ფართოვდება ისეთი სიჩქარით, რომელიც ხელს უშლის მის ხელახალ კოლაფსს. ამ სახის დაშორება ნაჩვენებია მესამე თავის მეოთხე ნახაზზე, სადაც მანძილი იწყება ნულიდან და იზრდება ყოველთვის. ამასთან სიჩქარე, რომლითაც გალაქტიკები შორდებიან ერთმანეთს, სულ უფრო და უფრო მცირდება, მაგრამ ნულის ტოლი არასდროს ხდება. ფრიდმანის პირველი მოდელის შესანიშნავი თვისებაა, რომ მასში სამყარო არ არის სივრცულად უსასრულო, მაგრამ სივრცეს არ აქვს საზღვარი. გრავიტაცია იმდენად ძლიერია, რომ სივრცე ჩახვეულია თავის თავში ისე, როგორც დედამიწის ზედაპირი. თუ ვინმე განახორციელებს მოძრაობას გარკვეული მიმართულებით დედამიწის ზედაპირზე, იგი ვერასდროს მიაღწევს გადაულახავ ბარიერს ან კიდეს საზღვარზე, არამედ დაბრუნდება იქ, საიდანაც დაიწყო მოგზაურობა. ფრიდმანის პირველ მოდელში სიტუაცია ამის მაგვარია, მაგრამ ეს შემთხვევა სამ განზომილებიანია დედამიწის ორ განზომილებიანი შემთხვევისაგან განსხვავებით. მეოთხე დროითი განზომილებაც უსასრულოა, მაგრამ იგი წრფის მაგვარია, რომელსაც ორი ბოლო, ანუ საზღვარი აქვს, დასაწყისი და დასასრული. შემდეგში ვნახავთ, რომ ფარდობითობის ზოგადი თეორიის შერწყმა კვანტური მექანიკის განუზღვრელობის პრინციპთან შესაძლებლობას იძლევა დროცა და სივრცეც გავხადოთ სასრული ყოველგვარი ბოლოებისა და საზღვრების გარეშე. იდეა, რომ შესაძლებელია შემოუარო სამყაროს და დაასრულო მოგზაურობა იქ, სადაც დაიწყე, მშვენიერია მეცნიერული ბელეტრისტიკისთვის, მაგრამ მას არავითარი პრაქტიკული გამოყენება არ აქვს. რადგან შეიძლება ჩვენება, რომ სამყარო შეიკუმშება ნულოვან ზომამდე იქამდე, სანამ მოგზაურობა დასრულდება.
საჭიროა სინათლის სიჩქარეზე მეტი სიჩქარით მოძრაობა, რომ მოესწროს სამყაროს გარშემოვლა, სანამ სამყაროს დასასრული მოხდება. ეს კი შეუძლებელია. ფრიდმანის პირველი ტიპის მოდელში, რომელშიც სამყარო ფართოვდება და კოლაფსირდება, სივრცე გამრუდებულია და ჩაკეტილია დედამიწის ზედაპირის მსგავსად. ამგვარად მას სასრული განვრცობა აქვს. მეორე ტიპის მოდელში, რომელიც ყოველთვის ფართოვდება, სივრცე სხვაგვარად არის გამრუდებული და მას უნაგირის ფორმა აქვს. ამგვარად ამ შემთხვევაში სივრცე უსასრულოა. ბოლოს, ფრიდმანის მესამე სახის მოდელში, გაფართოების კრიტიკული სისწრაფით სივრცე ბრტყელია. ის მისაკითხი, ფრიდმანის რომელი მოდელი აღწერს სინამდვილეში ჩვენ სამყაროს. სამყარო შეაჩერებს თავის გაფართოებას და დაიწყებს შეკუმშვას, თუ მუდამ გააგრძელებს გაფართოებას. ამ კითხვებზე პასუხის გასაცემად საჭიროა ვიცოდეთ გაფართოების დღევანდელი სიჩქარე და მისი დღევანდელი საშუალო სიმკვრივე. თუ სიმკვრივე ნაკლებია გარკვეულ კრიტიკულ მნიშვნელობაზე გაფართოების სიჩქარეზე დამოკიდებულებით, გრავიტაციული ძალა სუსტი იქნება იმისთვის, რომ შეაჩეროს გაფართოება. თუ სიმკვრივე მეტია ამ კრიტიკულ ზღვარზე, რის გამოც გრავიტაცია გააჩერებს გაფართოებას მომავლის რაღაც მომენტში და დაიწყება სამყაროს შეკუმშვა. გაფართოების ახლანდელი სისწრაფე შეიძლება განისაზღვროს დოპლერის ეფექტის გამოყენებით იმ სიჩქარეების გაზომვით, რომლითაც სხვა გალაქტიკები შორდებიან ჩვენსას. ამის გაკეთება შესაძლებელია დიდი სიზუსტით. ცხადია, გალაქტიკებამდე მანძილები არ არის კარგად ცნობილი, რადგან მათი გაზომვა შესაძლებელია არაპირდაპირი გზით. ასე რომ, ყველაფერი, რაც ჩვენ ვიცით, არის ის, რომ სამყარო ფართოვდება 5-დან 10%-მდე ყოველ 1000 მილიონ წელიწადში. სამწუხაროდ, ჩვენი ცოდნა სამყაროს სიმკვრივის შესახებ გაცილებით ნაკლებია. თუ შევკრებთ ჩვენი და სხვა გალაქტიკების ყველა ხილული ვარსკვლავის მასებს, მიღებული სიმკვრივე იქნება იმ მასის 1/1000, რომელიც საჭიროა სამყაროს გაჩერებისათვის გაფართოების უმცირესი სისწრაფის შემთხვევაშიც კი. ჩვენი გალაქტიკას და სხვა გალაქტიკების, რა თქმა უნდა, შეიძლება შეიცავდნენ ბნელი მატერიის დიდ რაოდენობას, რომლის პირდაპირი დანახვა შეუძლებელია, მაგრამ რომლის არსებობა მჟღავნდება მათი გრავიტაციული გავლენის გამო ვარსკვლავთა ორბიტებზე გალაქტიკებში. ამის გარდა ნანახია გალაქტიკების გაერთიანებები, კლასტერები და შესაძლებელია დასკვნის გამოტანა გალაქტიკებს შორის არსებულ ბნელ მატერიის შესახებაც, რომელიც გავლენას ახდენს კლასტერში გალაქტიკების მოძრაობაზე. თუ დავამატებთ ამ ბნელ მასებს, მივიღებთ შეჩერებისთვის საჭირო სიმკვრივის მხოლოდ 1/1000. თუმცა შეუძლებელია იმის გამორიცხვა, რომ სამყაროში არსებობს თანაბრად განაწილებული მატერიის სხვა სახეებიც, რომლებიც ჯერ არ არის დაფიქსირებული, და რომ ამ მასას შეუძლია მიიყვანოს სიმკვრივე სამყაროს გაფართოების შემაჩერებელ კრიტიკულ მნიშვნელობამდე. თანამედროვე მდგომარეობა შესაბამისად გულისხმობს, რომ სამყარო გაფართოვდება მუდამ, მაგრამ ერთადერთი, რაც შეგვიძლია დაბეჯითებით ვთქვათ, თუ სამყარო შეკუმშვას დაიწყებს, იქამდე გაივლის სულ ცოტა 10-1000 მილიონი წელი, ასე რომ იქამდე სამყარო გაფართოვებას გააგრძელებს. ამან სულაც არ უნდა შეგვაწუხოს. იმ დროისთვის, თუ არ მოვახდინეთ მზის სისტემის გარეთა სივრცის კოლონიზაცია, ადამიანთა მოდგმა დიდი ხანი უკვე აღარ იარსებებს მზის ჩაქრობის გამო. ფრიდმანის ყველა ამონახსნის საერთო თვისებაა, რომ წარსულის რაღაც მომენტში მანძილი ორ მეზობელ გალაქტიკას შორის ნოლის ტოლი იყოს. იმ დროს, რომელსაც დიდ აფეთქებას ვეძახით, სამყაროს სიმკვრივე და სივრცე დროის სიმრუდე უნდა უსასრულოდ დიდი ყოფილიყო. რადგან მათემატიკოსები ვერ ოპერირებენ უსასრულო რიცხვებით, ეს ნიშნავს, რომ ფარდობითობის ზოგადი თეორია წინასწარმეტყველებს ისეთ წერტილს, რომელშიც თეორია არ მუშაობს. ასეთი წერტილი იმის მაგალითია, რასაც მათემატიკოსები სინგულურობას უწოდებენ. ფაქტობრივად, ყველა ჩვენი თეორია აგებულია იმ მოსაზრებაზე, რომ სივრცე დრო გლუვია და თითქმის ბრტყელი, ასე რომ ისინი არ მუშაობენ დიდი აფეთქების სინგულარობაში, სადაც სივრცე დროის სიმრუდე უსასრულოდ დიდია. ეს ნიშნავს, რომ თუ კი რაიმე მოვლენა მოხდა დიდი აფეთქების წინ, შეუძლებელია მისი გამოყენება იმის ასახსნელად, რა უნდა მომხდარიყო შემდგომში, რადგან დიდი აფეთქების დროს ირღვევა მიზეზობრივი კავშირი. შესაბამისად, თუ ვიცით ის, რაც მოხდა დიდი აფეთქების შემდეგ, შეუძლებელია იმის განსაზღვრა, რა მოხდა იმის წინ. ამგვარად, მოვლენებს დიდი აფეთქების წინ არავითარი გავლენა არ აქვთ მოვლენებზე მას შემდეგ, ამიტომ ისინი არ შეადგენენ მეცნიერული მოდელის ნაწილს. ამ მიზეზით ეს მოვლენები უნდა ამოვიღოთ მოდელიდან და ვთქვათ, რომ დრო დაიწყო დიდი აფეთქების მომენტიდან. ბევრს არ მოსწონს აზრი დროის დასაწყისის შესახებ, რადგან მას ზებუნებრივი ძალის ჩარევის ელფერი დაკრავს. იყო ცხადია დიდი აფეთქების თავიდან აცილების ბევრიც და
დაშვება, რომელმაც დიდი მხარდაჭერა მოიპოვა, ცნობილია მდგრადი სტატიკური თეორიის სახელწოდებით. იგი 1948 წელს შემოთავაზებული იყო ნაცისტებისგან ოკუპირებული ავსტრიიდან ლტოლვილი ორი მეცნიერის, ჰერმან ბონდისა და თომას გოლდის მიერ, ბრიტანელ ფრედ ჰოილთან თანამშრომლობაში. ეს მეცნიერები ომის პერიოდში მუშაობდნენ რადარის დახვეწაზე. მდგრადი სტატიკური თეორიის იდეა იმაში მდგომარეობდა, რომ როცა ყველა გალაქტიკა შორდება ერთმანეთს წარმოშობილ თავისუფალ სივრცეში, განუწყვეტლივ წარმოიშობა ახალი გალაქტიკები მატერიიდან, რომელიც ასევე განუწყვეტლივ წარმოიშობა. სამყარო ამის გამო ყოველთვის ერთნაირად გამოიყურება სივრცის ნებისმიერი წერტილიდან. მდგრადი სტატიკური თეორია მოითხოვს ზოგადი რელატივიზმის მოდიფიკაციას მატერიის მუდმივი შექმნის გასათვალისწინებლად. მაგრამ მატერიის წარმოშობის სისწრაფე ისეთი დაბალი იყო, რომ იგი არ ეწინააღმდეგებოდა ექსპერიმენტს. თეორია პირველ თავში მოყვანილი კრიტერიუმების ჩარჩოებში წარმოადგენს კარგ თეორიას. იგი მარტივია და წინასწარ მეტყველებს მოვლენებს, რომელთა შემოწმება შესაძლებელია ექსპერიმენტებზე. ერთ-ერთი ასეთი მოვლენა ის არის, რომ სამყაროში გალაქტიკების და მსგავსი ობიექტების რიცხვი სივრცის გამოყოფილ მოცულობაში ერთნაირი უნდა იყოს რა მიმართულებითაც, ან რა დროსაც არ უნდა ვაკურდებოდეთ მას. გვიან 50-იან და ადრეულ 60-იან წლებში კემბრიჯში ასტრონომების ჯგუფმა მარტინ რაილის ხელმძღვანელობით გააკეთა რადიოტალღების წყაროების მიმოხილვა. ამ ჯგუფმა აჩვენა, რომ ამ წყაროთა უმეტესობა ჩვენი გალაქტიკის გარეთ მდებარეობს და აგრეთვე, რომ სამყაროში გაცილებით მეტი სუსტი წყაროა, ვიდრე ძლიერი. მათი ინტერპრეტაციით სუსტი წყაროები შორს მდებარეობენ, ხოლო ძლიერები ჩვენთან ახლოს. ამის გამო გამოვიდა, რომ წყაროების რაოდენობა ახლო სივრცეში ნაკლებია, ვიდრე ჩვენგან დაშორებულში. ეს კი ნიშნავდა, რომ ჩვენ იმ სივრცის ცენტრში ვართ, სადაც წყაროები უფრო იშვიათია, ვიდრე სხვაგან. შესაბამისად, ეს ნიშნავდა, რომ წყაროები წარსულში უფრო მრავალრიცხოვანი იყო, ვიდრე ამჟამად. შედეგი ეწინააღმდეგება მდგრად სტატიკურ თეორიას. უფრო მეტიც, მიკროტალღოვანი გამოსხივების აღმოჩენა პენზიასისა და ვილსონის მიერ 1965 წელს მიუთითებს, რომ სამყარო წარსულში უფრო მკვრივი იყო, ვიდრე დღეს. ამიტომ მდგრად სტატიკურ თეორიაზე უარი ითქვა. დიდი აფეთქებისა და მასთან დროის დასაწყისის თავიდან აცილების მეორეც და გააკეთეს რუსმა მეცნიერებმა ევგენი ლივშიცმა და ისააკ ხალატნიკოვმა 1963 წელს. მათი მოსაზრებით დიდი აფეთქება არის მხოლოდ და მხოლოდ ფრიდმანის მოდელის დამახასიათებელი თვისება, რაც ამასთან წარმოადგენს რეალური სამყაროს მხოლოდ გარკვეულ მიახლოებას. შესაძლებელია, რომ რეალური სამყაროს მიახლოებით აღმწერი ყველა მოდელიდან მხოლოდ ფრიდმანის მოდელები შეიცავს დიდი აფეთქების სინგულარობას. ფრიდმანის მოდელებში გალაქტიკები ერთმანეთს შორდებიან ზუსტად სწორი ხაზის გასწვრივ. ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ წარსულის რაღაც მომენტში ისინი ყველანი თავს ერთ წერტილში იყრიდნენ. რეალურ სამყაროში, სინამდვილეში გალაქტიკები პირდაპირ კი არ შორდებიან ერთმანეთს, არამედ მათ აქვთ მცირე გვერდითი სიჩქარეებიც. ამიტომ არ არის საჭირო, რომ ისინი ოდესღაც ყოფილიყვნენ თავმოყრილი ზუსტად ერთ წერტილში. გალაქტიკები უბრალოდ ახლოს იქნებოდნენ ერთმანეთთან. შესაძლებელია, რომ ამჟამინდელი გაფართოება დიდი აფეთქების შედეგი კი არ არის, არამედ უბრალოდ წინა შეკუმშვის შემდგომი ფაზაა. სამყაროს შეკუმშვისას ნაწილაკები მასში შეჯახების მაგივრად ჩაულიან ერთმანეთს და შემდეგ დაიწყებენ ერთმანეთისგან დაშორებას, რასაც დღეს ვაკვირდებით. ამ შემთხვევაში როგორ შეგვიძლია ვამტკიცოთ, რომ სამყარო დიდი აფეთქებით დაიწყო? ლიფშიცმა და ხალატნიკოვმა შეისწავლეს სამყაროს მოდელები, რომლებიც მიახლოებით გავდნენ ფრიდმანის მოდელებს, მაგრამ გაითვალისწინეს არა რეგულარობები და გალაქტიკების ქაოსური სიჩქარეები რეალურ სამყაროში. მათ აჩვენეს, რომ ასეთი მოდელები შეიძლება დაიწყოს დიდი აფეთქებით, მიუხედავად იმისა, რომ გალაქტიკები ერთმანეთს არ შორდებიან წრფივად და აცხადებდნენ, რომ ეს შესაძლებელია მხოლოდ ზოგიერთ განსაკუთრებულ მოდელში, სადაც გალაქტიკები სწორი ხაზის გასწვრივ მოძრაობენ. მათი მტკიცებით, რადგან არსებობს უსასრულოდ მეტი ფრიდმანის მსგავსი მოდელები დიდი აფეთქების სინგულარობის გარეშე, ვიდრე მოდელები ამ სინგულარობით, შეიძლება დავასკვნოთ, რომ დიდი აფეთქება სინამდვილეში არ არსებობდა. მოგვიანებით მათ გააცნობიერეს, რომ არსებობს სინგულარობის მქონე ფრიდმანის მსგავსი მოდელების გაცილებით მეტი რაოდენობა, რომლებშიც გალაქტიკების მოძრაობა შეზღუდული არ არის. ამიტომ 1960 წელს მათ უარი თქვეს თავის მოდელზე. ლიფშიცისა და ხალატნიკოვის შრომა იმით არის ღირსშესანიშნავი, რადგან მან აჩვენა, რომ სამყარო შეიძლება ჰქონდეს სინგულარობა, დიდი აფეთქება თუ ფარდობიტობის ზოგადი თეორია სწორია.
ცხადია, მან ვერ გადაწყვიტა ძირითადი საკითხი, ამტკიცებს თუ არა ზოგადი რელატივიზმი, რომ სამყაროს უნდა ჰქონოდა დიდი აფეთქება და დროის დასაწყისი. Пасухи ამ კითხვაზე მივიღეთ სულ სხვა მიახლებიდან, რომელიც შემოიტანა ბრიტანელმა მათემატიკოსმა და ფიზიკოსმა როჯერ პენროუზმა 1965 წელს. ზოგად რელატივიზმში სინათლის კონუსის ყოფა ქცევისა და იმ ფაქტის გამოყენებით, რომ გრავიტაციას მხოლოდ მიზიდულობა ახასიათებს, მან აჩვენა, რომ თავისი გრავიტაციის ძალით შეკუმშვის დროს ვარსკვლავი ჩაიჭირება ისეთ არეში, რომლის ზედაპირი შეიძლება შემცირდეს ნულამდე. რადგან ამ არის ზედაპირი ნულამდე იკუმშება, იგივე უნდა მოუვიდეს მის მოცულობასაც. ვარსკვლავის ნივთიერება შეიკუმშება ნულოვან მოცულობამდე, ამიტომ მატერიის სიმკვრივე და სივრცე დროის სიმრუდე უსასრულო გახდება. სხვა სიტყვებით, არსებობს სინგულარობა სივრცე დროის არეში, რომელიც შავი ხვრელის სახელით არის ცნობილი. ერთი შეხედვით, პენროუზის შედეგი მხოლოდ ვარსკვლავებისათვის გამოიყენება და მას არა აქვს კავშირი კითხვასთან, ჰქონდა თუ არა მთლიან სამყაროს დიდი აფეთქება წარსულში. იმ დროს, როდესაც პენროუზმა თავისი თეორემა ჩამოაყალიბა, მე დოქტორანტურის სტუდენტი ვიყავი და გამწერებული ვეძებდი თემას ჩემი დისერტაციისთვის. ორი წლით ადრე დამისვეს გაფანტული სკლეროზის დიაგნოზი, რომელიც უფრო მამოძრავებელი ნეირონების ავადმყოფობით არის ცნობილი და გამაგებინეს, რომ ვიცოცხლებ ერთი ან ორი წელიწადი. ამ მდგომარეობაში დისერტაციაზე მუშაობის დიდი სურვილი არ უნდა მქონოდა. არ ველოდი, რომ ამდენ ხანს ვიცოცხლებდი. მაგრამ გაიარა ორმა წელმა, ჩემი მდგომარეობა კი არ გაუარესებულა. სინამდვილეში საქმეები საკმაოდ კარგად მიმდიოდა და მე დავინიშნე შესანიშნავ გოგონასთან, ჯეინ ვაილდთან. 1965 წელს წავიკითხე პენროუზის თეორემის შესახებ, რომელიც ამტკიცებდა, რომ ნებისმიერი სხეული, რომელიც განიცდის კოლაფს, სინგულარობას უნდა ქმნიდეს. მე მაშინვე მივხვდი, რომ თუ პენროუზის თეორემაში დროს შევაბრუნებთ ისე, რომ კოლაფსი გადაიქცეს გაფართოებად, მისი თეორიის პირობები შესრულებული იქნება, რაც დიდი მასშტაბით ფრიდმანის მოდელში შეიძლება გადავიდეს. პენროუზის თეორემა მაჩვენა, რომ ყველა ვარსკვლავი, რომელიც კოლაფსს განიცდის, უნდა დასრულდეს სინგულარობით. დროის შებრუნების საშუალებით ნაჩვენებია, რომ ფრიდმანის მაგვარი ნებისმიერი მოდელი უნდა დაიწყოს სინგულარობით. ტექნიკური მიზეზების გამო პენროუზის თეორემა მოითხოვს, რომ სამყარო სივრცულად უსასრულო იყოს. ასე რომ მე შევძელი ამ ფაქტის გამოყენება იმის დასამტკიცებლად, რომ სინგულარობა არსებობს მხოლოდ თუ სამყარო ისე სწრაფად ფართოვდება, რომ შემდგომ კოლაფს ადგილი არ ექნება. შემდგომ რამდენიმე წელიწადში მე განვავითარე ახალი მათემატიკური ტექნიკა ასეთი ტექნიკური პირობების გამოსარიცხად თეორემიდან, რამაც დაამტკიცა, რომ სინგულარობა არსებობს. ფინალური შედეგი ჩამოყალიბდა პენროუზისა და ჩემს შრომაში 1970 წელს, რამაც საბოლოოდ დაამტკიცა, რომ თუ ზოგადი რელატივიზმი სამართლიანია და სამყარო იმდენ მატერიას შეიცავს, რასაც დღეს ვაკვირდებით, დიდი აფეთქების სინგულარობა უნდა არსებობდეს. ჩვენს ნაშრომს დიდი წინააღმდეგობა შეხვდა, განსაკუთრებით რუსებისგან მათი მეცნიერული დეტერმინიზმის მარქსისტული რწმენის გამო და ნაწილობრივ იმ პირებისგან, ვინც გრძნობდა, რომ სინგულარობა აუტანელია და აფუჭებს აინშტაინის თეორიის სილამაზეს. ამის მიუხედავად არ არსებობდა მათემატიკური არგუმენტები ჩვენი თეორიის წინააღმდეგ და საბოლოოდ ჩვენი ნაშრომი საყოველთაოდ იქნა აღიარებული და დღეს თითქმის ყველა თვლის, რომ სამყარო დიდი აფეთქების სინგულარობით დაიწყო. ამ სიტუაციაში ყველაზე სასაცილო არის ის, რომ მე შევიცვალე აზრი და ახლა ვცდილობ დავარწმუნო სხვა ფიზიკოსები, რომ სამყაროს დასაწყისში, სინამდვილეში, არავითარი დიდი აფეთქება არ არსებობდა. როგორც ამას ქვევით დავინახავთ, იგი ქრება თუ გავითვალისწინებთ კვანტურ ეფექტებს. ამ თავში ვნახეთ, როგორ შეიცვალა ათასწლეულობით ჩამოყალიბებული ადამიანის წარმოდგენა ჩვენი სამყაროს შესახებ ნახევარ საუკუნეზე ნაკლებ დროში. ჰაბლის აღმოჩენა სამყაროს გაფართოვების შესახებ და ჩვენი საკუთარი პლანეტის სამყაროში ყოვლად უმნიშვნელო როლის გაცნობიერება იყო მხოლოდ დასაწყისი. რაც უფრო მეტი ექსპერიმენტული და თეორიული ფაქტები გროვდებოდა, უფრო და უფრო ნათელი ხდებოდა, რომ სამყაროს აქვს დასაწყისი დროში, სანამ 1970 წელს ეს პენროუზისა და ჩემს მიერ არ დამტკიცდა აინშტაინის ფარდობითობის ზოგადი თეორიის საფუძველზე. ამ მტკიცება მაჩვენა, რომ ზოგადი რელატივიზმი არასრული თეორიაა. მას არ შეუძლია თქმა, როგორ დაიწყო სამყარო, რადგან იგი წინასწარმეტყველებს, რომ ყველა ფიზიკური თეორია, მისი ჩათვლით, მარცხს განიცდის სამყაროს დასაწყისში.
მიუხედავად ამისა, ზოგადი რელატივიზმი აცხადებს პრეტენზიას მხოლოდ იმაზე, რომ იგი ნაწილობრივი თეორია, ხოლო როგორც ეს სინგულარობის თეორემა მაჩვენა, სამყაროს დასაწყისში უნდა ყოფილიყო ისეთი მომენტი, როდესაც სამყარო იმდენად პატარა იყო, რომ მისი განხილვისას შეუძლებელი ხდება მცირე მასშტაბიანი ეფექტების უგულებელყოფა, რომელსაც სწავლობს მეოცე საუკუნის მეორე დიდი ნაწილობრივი თეორია, კვანტური მექანიკა. 70-იანი წლების დასაწყისში ჩვენ იძულებული გავხდით შემოგვებრუნებინა ჩვენი კვლევები განსაკუთრებულად დიდის თეორიიდან განსაკუთრებულად მცირის თეორიისაკენ. ეს თეორია, კვანტური მექანიკა, აღწერილი იქნება შემდგომში, სანამ შევეცდებით ამ ორი ნაწილობრივი თეორიის შეერთებას გრავიტაციის ერთიან კვანტურ თეორიაში.